მოგესალმებით, ეს არის გადაცემა კრიპტობაზარი ყოველ პარასკევს 12 საათსა. არა და ცოტა მერე ჩვენ გვყავს ხოლმე საინტერესო სტუმრები, ასევე განვიხილავთ თუ რა ტენდენციები არის ზოგადად ბაზარზე და მიმოვიხილავთ მოკლედ თქვენთვის რა საინტერესო თემებიც არსებობს ზოგადად ამ სივრცეში. ეხლა შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორი არის BitNet. BitNet-ის საშუალებით თქვენ შეგიძლიათ მარტივად იყიდოთ, გაყიდოთ, გადაცვალოთ კრიპტოვალუტა. ეხლა ეკრანზეც ნებისმიერ პლატფორმაზე, რა პლატფორმაზეც ვუშვებთ ჩვენ აღწერაც გამოგიჩნდებათ მოკლედ ლინკის და ასევე თუ გაინტერესებთ თუ როგორ შეგიძლიათ მარტივად მოკლედ დარეგისტრირდეთ, გაიაროთ ვერიფიკაცია და შეისყიდოთ ესა თუ ის აქტივი, ეხლა გამოჩნდება ეკრანზე, მოკლედ YouTube გვერდზე თქვენ შეგიძლიათ აკრიფოთ კრიპტობაზრის გვერდი და როგორ ვიყიდოთ ბიტკოინი საქართველოს ესეც საინტერესო ვიდეო აქვს ლადოს, ასევე ლადოს აქვს 1 საათიანი ვიდეო იმაზე თუ როგორ შეგიძლიათ მოკლედ ცივ საფულეზე გადაიტანოთ თქვენი აქტივები, რაში ასე ვთქვათ BitNet-დან როგორ გადმოიტანოთ ცივ საფულეზე და ასე შემდგომ მოკლედ ყველაფერი მეტნაკლებად დეტალურად არის ახსნილი და სხვა სიახლეებსაც ამ საკითხთან დაკავშირებით მოკლედ ნელ-ნელა მოგაწვით. ახლა გააჩნია რა პლატფორმაზე უყურებთ ამ გადაცემის პირველი ნაწილი, მეორე ნაწილიც და მესამე ნაწილის პრინციპში სტუმართან ერთად იქნება დღეს ვისაუბრებთ ბევრს ბიტკოინზე და ზოგადად რა ხდება ბიტკოინის პრინციპში ეკოსისტემის და ინფრასტრუქტურის და ამ იდეის ირგვლივ, რა სიახლეები გვაქვს, რა გამოწვევები გვაქვს, რეალურად რაც ხდება ჩვენს ირგვლივ ბიტკოინთან მიმართებაში, არის თუ არა ხმაური, რამდენად განავითარებს ამ ტექნოლოგიას ან რამდენად შეუშლის ხელს. მოკლედ ბევრ საინტერესო საკითხზე ბიტკოინთან მიმართებაში ვისაუბრებთ ნიკოლოსთან, ბევრისთვის ნაცნობ ნიკოლოსთან და დაწერთ აუცილებლად კომენტარებში შევეცდები რომ Facebook-ზეც და YouTube-ზეც ვნახოთ თქვენთვის საინტერესო კითხვები. მოკლედ იმდენი სიახლეა ბაზარზე, წინასწარ მაინც არ გავაკეთეთ ანონსი, თუმცა გადაცემის გაშვების მერეც მჯერა რომ ნიკოლოზი როცა ნახავ შეკითხვებს, მithumedes ბიტკოინთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, აქტიურად ჩაეშვება ამ საუბრებში. მოკლედ პირველ რიგში როგორ ხარ? სალამი, მადლობა რა შვები, სად დაგვეკარგე ცოტა ესეთ ნათქვამი, ანუ ეს პერიოდი პრინციპში არ ჩამდი ხშირად, ასე ვთქვათ, ჯგუფის აქტივობებში, თუმცა ეხლა გამოჩდი, რაც გასახარია და მაინტერესებს მოკლედ ეს წყვეტა როცა ქონდა სიტყვაზე რაღაც პერიოდი ხო არიყავი, რამე სხვაობა შეიმჩნევა თუ არა და მე უკვე გადავიდეთ უშუალოდ ბიტკოინის ამბებზეც. კი, ძილი დავირეგულირე, დილაობით დაიგვჭამ და კვერცხს. და უფრო ბიტკოინერი გავხდი, ვიდრე ვიყავი დეკემბერში. ჩემში შეიცვალა ყოველ შემთხვევაში და ბაზარზე პრინციპში იგივე სიტუაცია ის ხმაური რაც დეკემბრის ბოლოს მეგონა რომ იყო, უფრო COVID მესმის კიდე რა. როცა ფოკუსი გაქვს, უფრო ღელავ მაგ შემთხვევაში, ამიტომ ეს ეს ხან კარგ გზნობ თავს და ყოველ შემთხვევაში კაი თვენახევრიანი გასვლა მოუწყე ჩემ თავს და შესანიშნავად გზნობ თავს. მადლობა მოკითხვისთვის. ესე იგი ბაზარზე მაინც მოკლედ მეტნაკლებად ახლა ჯგუფში რაც შემოხვედი და რაც დაბრუნდი, მე მგონი შეკითხვები შეცვლილია, ხო? საზოგადოება შეცვლილია, ცხადია, იმიტომ რომ რაღაც საინტერესო რაღაცები ხდება. კითხვა ხო. ეხლა რაც შეეხება მოკლედ აზე მინდა საუბარი რომ აი მე მეუბნებიან ხოლმე აი ბიტკოინზე არა ამდენ საუბრობთ არა ბიტკოინზე საუბრო ბევრი არის რადგან იდეაში მეც კი მიჭირს ხოლმე და მაგიტომ მინდა რომ შენთან ვისაუბრო მეც კი მიჭირს ხოლმე რაღაცა აი კონფერენციაზეც რო ვიყავით ხო კონფერენციაზე რაღაცები საინტერესო იყო ჩვენთვის რაღაცები უკვე როგორ ჩანდა იცი რომ აი თითქოს რაღაც წრე არის, აი ამ წრეში თავიდანვე თუ არ ხარ, მე ამ ინფორმაციულ ნაკადს ვერ ეწევ. მეტნაკლებად მგონია რომ შენ ბიტკოინთან მიმართებაში ინფორმაციულ ნაკადს მოკლედ მიყვები და დაწეული ხარ, რა სიახლეები და რა გამოწვევები შეიძლება გქონდეს. მოკლედ საკუთრივ ბიტკოინის თავს რა ხდება და ამ იდეის ირგვლივ რა პროდუქტები იქნება, რაც შეიძლება ჩვენი მაყურებლისთვის საინტერესო იყოს, ან რაც შეიძლება სამომავლოდ მოკლედ პერსპექტიული
მიღებული იყო ზოგადად ამ იდეის განვითარებისთვის. Რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ აღვნიშნე, რომ დღეს ძალიან ნაკლებს კი არა პრაქტიკულად არც ვისაუბრებთ ბიტკოინის მეორე მხარეზე, რომელიც არის მისი ღირებულება დოლართან მიმართება. შეიძლება კონტექსტის მხრივ განვიხილოთ, თორე ჩვენ ახლა შესაძლებელია რომ საზოგადოებამ გაიგოს რატო ხდება ესე რა და მე შევეცდები დეტალურად ჩავშალო. მე იმ კითხვას უპასუხებ, რომ ვიღაც ახალი რო შემოდის, ის არ უნდა ფიქრობდეს, რომ დაგვიანებულია. იმიტომ რომ ერთ-ერთი ამერიკელი პილოტი, რომელიც F-18-ს მართავდა, ამ ადამიანმა 2012-ში გაიგო ბიტკოინის შესახებ, მე გაიგო 17-ში და ბოლო ლინ ადლინის წიგნი წაიკითხა და ანუ თქვა, რომ ეს არისო. როდესაც დარჩა უმუშევარი ეს ადამიანი, F-18-ის პილოტი იყო, ნევიში იყო, წარმოედგინე მაგარი ძმა და დღეს ბიტკოინერია. მთელი მისი ქონება აბსოლუტურად ბიტკოინში. ანუ გაიგო 2020-ში, კოვიდის დროს, ანუ 5 წელი გავიდა. ჩვენ კაცობრიობა 10,000 წელია ხორცს ჭამთ და ვნადირობთ. ესეა, ხო? მაგრამ ეს რო აღარ გვინდოდა რაღაც შუამავალი ყოფილიყო მონადირეებსა და ამიტომ 10,000 წელი კიდე ფულს ვეძებდით. ვიპოვეთ ეს ფული. და მეცნიერები ადასტურებენ ფაქტს, რომ ერთ-ერთი მიზეზი რატომაც ფული გვაქვს არის, რომ გჭირდებოდა ისეთი შუამავალი, რომელიც სანდო იქნებოდა. ბევრი ფორმა გამოვიარეთ, 5 ძირითადი ფორმა იყო ფულის. ბევრი იყო, ან აგერ აფრიკაში ნიჟარები იყო, სადღაც კაკალი იყო, კაკლის ნაჭუჭი იყო. ადამიანი გონიერი არსება, კაკალი იმიტომ იყო, რომ სეზონური იყო კაკალი, ხო, კაკლის ნაჭუჭი და მე ამითი ვაჭრობდი. ძველს ვერ მიიტანდი მომავალ წელს. ამიტომ ფულის ფორმას ვეძებდით ჩვენ, რომელიც იქნებოდა სანდო ვაჭრობის დროს და ერთ-ერთი მოსაზრებით არსებობს მოსაზრება, რომ ადამიანმა ფულის გამო ისწავლა წერა-კითხვა, იმიტომ რომ როდესაც ჩანაწერები იპოვეს, ანუ უძველესი, იქ საუბარი იყო, რომ ვალის ჩანაწერი იყო რა, ანუ ვალის ჩანაწერი იპოვეს და ეს ადასტურებს, რომ ამის მერე ადამიანმა დაიწყო წერა-კითხვის სწავლა და დავაკვირდეთ თუნდაც გამოქვაბულიდან როგორი ნახატები იყო, მე სხვა ნახატებს ვქნით და ანუ ყველაფერი ვითარდებოდა და ეს იწვევს ფულს. ფული არის ყველაზე ანუ რაც ხდება ადამიანის ცხოვრებაში, ეს განსაზღვრავს ჩვენი თითოეული ინდივიდის დღის წესრიგს. ამიტომ ეს რაღაც აღმატებული აქტივი თუ ფორმა კომუნიკაციის უნდა იყოს ყველასთვის მისაღები და ყველასთვის სანდო. რო შევხედოთ, არავის არ მოწონს ცენზურა. თუნდაც ჩვენ ქვეყანაში არის პოზიციას ოპოზიციას, მაგრამ მივდივართ იქამდე, რომ მოგწონს, როდესაც ვიღაცას ვაცენზურებთ, მაგრამ არ მოგწონს, როდესაც ჩვენ ვცენზურდებით. ამიტომ ეს ბიტკოინ ბალანსი ძლევა ამ ყველაფერში. ხო. ეს არის ფულის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და უნიკალური ფორმა, რასაც კაცობრიობა ეძებდა და დღეს გვაქვს ეს. და მავე 99%-მა არის ფული რა არის და არც არის საჭირო რომ იცოდეს. ის უნდა იყოს უბრალოდ სანდო და გადამოწმებადი. და აგერ აი მე-6 საუკუნეში ჯვრის მონასტერში, როცა დიდი ამბები იყო და ბიზანტია და ნაწილდებოდა სამყარო, დღესაც იგივე ხდება გეოპოლიტიკური ამბავია, ხო? ჩვენმა ერთ-ერთმა მეფემ ადგა და მონეტა, რომელიც მაზდიანური იყო, ცეცხლი იყო, გადააკეთა მერენენულად ჯვარი ჩაასვა. ანუ პროგრამირებადი იყო ფული ყოველთვის. და ამითი თურქებს აცნობა, რომ საქართველოში ისევ ქრისტიანული წყობაა. ანუ ეს ფულში ეს ინფორმაცია ბიტკოინის ბლოკჩეინის ჩანაწერია, ხო? ანუ სატოშიმ 2009 წელს ზუსტად მაგით დაადასტურა, რომ კანცლერი ისევ ასუბსიდირებს ინგლისის ბანკს. ანუ ეს ხდება, ანუ არაფერი ამაში არავის დაგვიანებული არ არის. ერთ წელიწადში საბაზისო ცოდნა ექნება ყველას და მიხვდება რა გზით უნდა იაროს. და მე ეს აქტივი გაძლევს უბრალოდ საკუთარი თავის შეყვარების უფრო მიმღებლობას და შესაძლებლობას, რომ კოკა-კოლა აღარ დალიო და გაზიანი სასმელი რა, ანუ სიგიჟეა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ შენი თავი გიყვარს და გინდა რომ მომავალ თაობებს გაუკეთო კარგი საქმე. იმიტომ რომ ჩვენ შვილები გვეძდება, ჩვენ ამისთვის ცხოვრობთ. ჩვენ ენტროპიაში ვართ და უნდა ვიბრძოლოთ რომ გადავრჩეთ. რატო ცდილობენ ადამიანები რომ გაიხალგაზრდონ თავი, რაღაცები გააკეთონ აქტივობები? იმიტომ რომ არავის არ უნდა სიკვდილი და შესაბამისად ბიტკოინი არის ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც 8 მილიარდ ადამიანს აკავშირებს და შეუძლია დააკავშიროს, რასაც ვერ ვიტყვით ამერიკულ დოლარზე ან რუბლზე შესაბამისად. ხო, ეხლა საითკენ მინდა მაინც წავიდეთ, მოკლედ ეს კი საერთოდ გვიანი იმაში, რომ სიტყვაზე
ვიღაც გავლენისგან თავისუფალი იყო და დეცენტრალიზებულ სისტემაში იყო და შენ ფულს შენ მართავდე და ვერავინ ვერ აკონტროლებდეს და ასე შემდგომ ამისთვის გვიანი რა თქმა უნდა არასდროს არ არის ეს უფრო დაგვიანება ალბათ ფულის და დოლართან ღირებულების ამბავში უბრალოდ აი ეს ტექნოლოგიები აი მაგალითად ნოსტრზეც საუბრობთ ხო აი ტვიტერზე შემხვდა რომ დორსის აკაუნტი X-ზე დაიბლოკა ნოსტრზე არაფერი არ ემუქრება ხო აი ნოსტრის მაგვარი ან ნოსტრის გარდა კიდევ რა არის სიტყვაზე რასაც ასე ვთქვათ ის ბიტკოინერები მოდი ასე ვთქვათ მაინც ამ პროდუქტებს ძირითადად ის ადამიანები იყენებენ ვინც ბიტკოინერებში მოვიაზროთ ის ადამიანები ვინც მიხვდნენ თავისუფლების და მეტნაკლებად დეცენტრალიზების არს ხო აი რა არის რაც სიტყვაზე ვითარდება ამ ეკოსისტემაში და რამაც შეიძლება აი იმის გარდა რომ პირობითად მე შენთან გადაგირიცხე და ამას ვერავინ ვერ გააკონტროლებს და ვერავინ ვერ აკრძალავს კიდევ რამე დამატებითი ღირებულებები ხო არ იქნება თუნდაც სიტყვის თავისუფლების კუთხით რისი პრობლემები დგას რეალურად ჩვენ ქვეყანაშიც და სხვა ქვეყნებშიც ხო მოდი ეს დავიწყოთ ანუ როდესაც 2009 წელი დადგა ადამიანები ანუ სატოში სწორად მოიქცა ანუ იმ აუდიტორიას გაუგზავნა წერილი ვისთვისაც ეს მნიშვნელოვანი იყო ვისაც კონფიდენციალურობა თავისუფლება ჭირდებოდა არა იმიტომ რომ მათ რამე დასამალი აქვთ ან კრიმინალურ აქტივობას ჩადიან უბრალოდ კონფიდენციალურობა არის ადამიანის უფლება ესე ვიბადებით ანუ მე მინდა შენ გაგიზიარებ რაღაც ინფორმაციას მინდა არ გაგიზიარებ თუ რაღაც მინდა Facebook-ზე საჯარო დავჭერ ანუ ეს არის ინდივიდუალური გადაწყვეტილება ბიტკოინის დიდხანს შემიძლია ვილაპარაკო და მე რა ხოლმე ანუ და 2009 წელს ამბობდნენ რომ აი რამე მცირე ჯგუფი იყენებს მე ესენი ნარკომანები იყენებენ მე კრიმინალები იყენებენ ეს ნარატივი შეიცვალა ანუ პატარა ქვეყნებმა ელ-სალვადორმა დაიწყო ხო უკრაინაში ცვლილებები იყო პოზიტიური ამის მიმართ ევროპაში რამოდენიმე ან პორტუგალია ანუ არის მეგობრული ქვეყნები მაგრამ IMF-ი ეს დიდი ორგანიზაცია BlackRock-ი და იმდენად აწვევიან, რომ ის ტიპი, რომელიც ჩვენ ერთდროს კვერცხებიანი გვეგონა, შეიძლება ვერ აღმოჩნდეს. მე ჯეკ დორსი დარწმუნებული ვარ Twitter-ის დროს, როდესაც მას მაშვებიან აწვებოდნენ, მას თავი უნდა გადაერჩინა. გადაერჩინა კიდევაც თავი და დღეს თავისი ფულით აფინანსებს Signals, Nostrs და ისეთ აპლიკაციებს, რომელიც ადამიანებისთვის მნიშვნელოვანია. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ უკეთესი და უარესი, ანუ ან კარგი ან ცუდი, ეს არ იქნება სწორი. ეს ალტერნატივა უნდა გქონდეს. ჩვენ ბიტკოინამდე არ გქონდა ალტერნატივა. ანუ ეს უნდა იყოს ალტერნატივა. ჩვენ ქვეყანაშიც ლარი არის კანონით განსაზღვრული ვალუტა და ლარის გარდა ჩვენ ვერ ვივაჭრებთ სხვა ვალუტაში. ანუ დანაშაულია, მაშინ კონვერტაცია უნდა მოვახდინოთ. ჩვენ უნდა გქონდეს ამის თავისუფლება. იმიტომ რომ შენ თუ რაღაცას აწარმოებ, გინდა ბიტკოინი შეიღე, გინდა ბარტერი გავაკეთოთ ისევ, ან სხვადასხვა ფორმა არსებობს. მე და შენ თუ ვაწყობს რომ ეს გადავცვალოთ ერთმანეთს რა პრობლემა არის, ხო? აი Nostrits და Signal-იც ახსენი, აი ტექნოლოგიის კუთხით სიტყვა მე რამოდენიმეჯერ ვცადე გულახდილად Nostrits გამყარება, უბრალოდ იქით ამ ხარეს თუ ვინმეს არის ცნობა, ვინმეს კონკრეტულად, აი Signal-ის შემთხვევაში როგორც არის, ხო ახლა Signal-ის შემთხვევაში კონკრეტულ ადამიანებს ვეკონტაქტებ, ხო? უკვე რადგან უფრო უსაფრთხოა. აი Nostris შემთხვევაში ფაქტობრივად როგორ რაღაცა იყო, იცი, რაღაც მხრივ Twitter-ზე გამოჩნდა. მე კონფერენციაზეც რო ვიყავით იქაც გამოჩნდა და всё. რაღაცა ეს ხმაური ჩაქრა თუ გამოყენება არ ხდება თუ ის ადამიანები ვინც იყენებენ საერთოდ არ საუბრობენ ამაზე. მე ხვდი, ანუ მე რას ვამბობ და პლუს კიდევ როდესაც შევედი, კი შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ ხა Twitter-ი, Facebook-იც არ არის ჩემთვის user friendly, ხო, მაგალითად. მაგრამ აი Nostris შემთხვევაშიც იყო ტექნიკური პრობლემები და პლუს კიდევ ვიღაცები ცდილობდნენ პარალელურად სხვა პროდუქტები შეექმნათ საბოლოო ჯამში, ხო? პარალელურად სხვა პროდუქტები შეექმნათ და იმათ საერთოდ არაფერი არ გამიგია. თუ გააქვს ინფორმაცია მოკლედ ან გამოყენების კუთხით ასე ვთქვათ, რამით დაიხვეწა, თუ კიდევ რამე გაგრძელება აქვს და სიტუაცია ხა დორსის ადგილას, ხო? მე თუ რაღაცას დავუშვათ და რაღაცას ხელს ვუწყობ, ხო? რაღაც მხრივ ალბათ წარმომიდგენია რა მიმართულებით შეიძლება ეს განვითარდეს. მე ვხვდი ახლა ვიღაცას თუ ფულს ურიცხავ რაღაცაში, კი შენ რომ მოგწონს მაგიტა ურიცხავ ფულსთან, პლუს შენ გონებაში წარმოგიდგენია რომ ეს ესე გაგრძელდება. მე ვხვდი შეიძლება ეგრე არ გაგრძელდეს. ხო, ანუ მაგიტომაც შეიძლება პერსპექტივაში იმას. ბევრი მაგალითია იმისა, რომ მე ეს დავისახე მიზნად, მაგრამ სხვა რაღაც მოხდა. ხო, ნუ ეს ცხოვრება ეგრეა. როგორ არის ერთხელ მე მგონი გადაცემაში ვახსენე რომ LA-ში, როდესაც აუზების მშენებლობა
მუშაობა დაიწყეს, ესეთი ოვალური ფორმის, წყლის და გადასახადების პრობლემა იყო, და უზიმშრალი იყო და გამოვიდა სკეიტერი ბავშვი და ჩასრიალდა. აუზის მშენებლებმა დაიწყეს სკეიტ პარკების მშენებლობა, ანუ ეს დაუგეგმავი რაღაცებია და სალივანი იყო არქიტექტორი, რომელმაც თქვა, რომ forms follows function, ანუ სხვადასხვა ფორმებს იძენენ და ფორმები იძენენ სხვა ფუნქციას და ბიტკოინის შემთხვევაში ესე მიდის განვითარება, ვიღაცას აწყობს ეს არის რეზერვად ქცევა და ჩარჩოში და რეგულაციაში მოყვანა. თუმცა ვიღაცას ეს უნდა არ ნიშნავს, რომ ბიტკოინს ეს ფუნქცია აქვს და ეს დავალება. ეს არ არის დანიშნულების ადგილი. ხო მიმიხვდი რა Saylor-ის ამბავი და MicroStrategy-ის ამბავი ჩვენ ვიცით, ჩვენ არ ვიცით, აი მაინტერესებს. მე მგონია, რომ სტაბილ კოინებზე მიდის ფარდის უკან საუბარი და ბევრი ამბავი ხდება ისეთი, რომელიც არ უცით, მაგრამ ჩვენ თუ ვაკვირდებით იმ ადამიანებს, ვინც ბიტკოინის გარშემო არიან, ვიღაცა ნარატივს ცვლის, ეს ნორმალურია. ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს, ამას არ უნდა შევხედოთ. ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ეს აქტივი როგორია თვითონ. კოდი უნდა წავიკითხოთ. ვინც კოდის კითხვა არ იცის, შეუძლია 1000 საძიებო სისტემა და დაიხმაროს, ხო? ChatGPT-ის კითხვა. კი ბატონო, ეს არის დეცენტრალიზებული ღია წყაროზე დაწერილი კოდი. და კონსენსუსით წყდება აბსოლუტურად ყველაფერი. ძალიან საინტერესო სისტემაა. მე არ შევხედავ BlackRock-ს, მე არ ვიყიდი BlackRock-ის აქტივებს და არც MicroStrategy-ს, იმიტომ რომ აი როგორც ოქროს შემთხვევაში 61 $-ი დადგენილება იყო დემოკრატიულმა ამერიკამ, წაართვა ხალხს ოქრო და წაიღო რეზერვებში და ჩამოართვა ანუ ოქროს იგივე ხდება ეხაც, ანუ ტიპებს უნდათ რომ კონდეთ დიდი აქტივი, ვიღაცა წერდა ამას წინათ Facebook-ში, რომ სატოში რომ მილიონი, ნეტა სატოშიმ გამოიტანოს ის მილიონი ბიტკოინი, ნეტა სადმე იყოს და ნახავთ BlackRock-ი როგორ მოიქცევა. შეიძლება გეგმაც ეს არის, ჩვენ არ ვიცით. ხო, ანუ წარმოდგენა არ გვაქვს. BlackRock-ი უფრო საშიშია დღეს, ვიდრე სატოშინა გამოტოს 1 მილიონი ბიტკოინი. თუნდაც ბაზარზე манипуляციის მოხდენა და ჩვენ ნახეთ, როდეს 2014 წელს 30000-ით შევიდა ვიღაც ვეილი და გაატყავეს. ფასი შევინარჩუნეთ 300-ზე. ეს ხო ეს არის მოთხოვნა მიწოდება. ფასზე, რავი, უფრო ტრეიდერები მე კითხვა მქონდა, მე ფასი არ მაინტერესებს. ფასი იქნება ხვალ მილიონი. ხვალ 10 მილიონი იქნება, იმიტომ რომ სამყაროს მთლიანი ქონების 1% რომ ან გადავიდეს, წარმოიდგინე 8 მილიარდმა ადამიანმა რომ გადაწყვიტოს ერთ დღეს შეძენა, რომ აი ვერავინ ვეღარაფერს ვეღარ იზავს. უბრალოდ ვიღაც ტიპებს უნდათ ამ ფულის აკუმულირება და მის უკან სახელი დაგვარების. ბიტკოინი არ რეგულირდება მისი ბუნებით, რეგულირდებიან ბირჟები და 1000 სხვა საშუალების მაინინგ პულები. ვისაც ეს უნდა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ალტერნატივა, შეგვიძლია რომ ჩვენი სახში ჩვენ ავაწყოთ, ჩვენი პული კონდეს, პირდაპირ სოლო მაინინგით შევუერთეთ. ნუ ტექნოლოგია გვაძლევს ამის საშუალებას და როდესაც ამის ალტერნატივა მაქვს, რატო უნდა წავიდე იმ გზით, რომელიც ჩემთვის არ არის სასარგებლო, როგორც ინდივიდისთვის. ბიტკოინი არის ფული, მაგრამ არ აღიარებენ როგორც ვალუტას. ფულსა და ვალუტის შორის სხვაობა, ხო? ვალუტა არის fiat ფული, ეს ქაღალდი, რომელიც პერიოდულად ღირებულებას კარგავს. დოლარიც, ლარიც, რავი, ვენესუელას შევხედოთ 125% ინფლაცია აქვს ტიპებს. ანუ საშინელება იმ ადამიანების ცხოვრება და ეს არის აქტივი, რომელიც ანუ რეისტოუნი აისლენდი იყო, სადაც აი ავსტრალიის ზევით და იაპონი მან ტიპებმა არქეოლოგია არ გვჭირდება კაცო მან. ანუ დიდი ქვები დგას, აი ესეთი 4 ტონიანი ნიკა, შუაში საკ ხვრელი და ანუ რომ უყურებ, თქვა არის რა, გონია რა, ვიღაც არქიტექტურული ნამუშევარია რა, მოქანდაკემ რაღაც გააკეთა. სინამდვილეში ეს იყო ფული, ზომების და წონის მიხედვით. და ამას ქონდა ღირებულება. და ნახე როგორ ადასტურებდნენ ადამიანები, რომ ეს მართლა ნიკასი იყო. ამას რომ გააკეთებდი, გამოიტანდი, დადგავდი სადაც ქუჩაში 4 ტონიანს ვინ წაიღებს და შენი კომუნიტი გამოვიდა და უბანში და იტყოდა რომ ნიკა თოდუა საკუთრება ეს და ჩანაწერი კეთდებოდა. მე რომ გიცვლიდი მე ამაში წყალში ბარტერი რო ხდებოდა, ის ქვა იქ რჩებოდა ადგილზე და უბრალოდ ისევ ეს კომუნიტი, ჩემი კომუნიტი გამოდიოდა და ადასტურებდა რომ უკვე ნიკა მუსერძის საკუთრებაა და დღეს ბიტკოინის სისტემაში ზუსტად ესეა. ნოდები, რომლებიც არიან და ეს ჩანაწერები ბლოკჩეინში რო ინახება, ადასტურებენ ამას, რომ ვალიდაციას გადის ყოველ 10 წუთში და ადასტურებენ, რომ მე საკუთრე ხარ შენ. ანუ საკუთრების ფული, საკუთრების უფლების დასტური გაქვს, ანუ საბუთი გაქვს. არ გჭირდება ეროვნული ბანკის ან რომელიმე უწყების საბუთი. ბლოკჩეინში წერია timestamp-ია, დრო აქვს მითითებული. ანუ ეს არის შენი.
და ანუ ამ შემთხვევაში რომ დაამტკიცო შენი იდენტობა, პროგრამულად უკეთებ verify შეგყავს კოდი და ეს გეუბნება რომ შენია. ანუ მესაკუთრე ხარ შენ. ჩვენ აღარ გვჭირდება მოძველებული სისტემები, იმიტომ რომ ეს манипуლირებადი და მართვადია. თუნდაც Twitter-ის შემთხვევაში, ამიტომ გააკეთა Jack Dorsey nostri და არ იყენებენ ცხადი ადამიანები, იმიტომ რომ დღეს არ ჭირდებათ. მაგრამ მოდი ჩვენ სოციალურ მედიაში შევხედოთ საქართველოსი. Facebook საქართველოს მთავრობამ 36 მოქალაქეზე გამოითხოვა მონაცემები, საჯარო Facebook-ს ედევს. და დღეს ოპოზიცია იმას აპროტესტებს იმას, რომ ჩვენ ბლოკავენ, ალტინფოს რა გაუკეთეს, ხო? ანუ ეს შესაძლებლობა გვაქვს. ჩვენ უნდა გავიაზროთ, რომ გამოხატვის და სიტყვის თავისუფლება მოსულა. ანუ ჩვენ გვეშინია, ანუ სიმართლეს არ ვლაპარაკობთ, მაშინ ჩვენ თავებში უნდა ვეძებოთ ის პრობლემა და არასოციალურ ქსელებში. თუ ჩვენ უკეთეს ვლაპარაკობთ და თუ ჩვენი აუდიტორია ყავს, მაშინ ეს აუდიტორია ნოსტერზეც წამოვა. სადაც უკეთესი პირობები იქნება და არ დაგვარეპორტებენ. რატო გადავიდა ალტინფო ტელეგრამზე, სიგნალზე, იმიტომ რომ ეს ხდება, ეს მომხდარა. WikiLeaks-ის შემთხვევაში ესე იყო, Visa PayPal-ს ხმარობდა და დაბლოკეს და გადავიდა Bitcoin-ზე. Misha Kartozia შემთხვევაში ესე იყო, დაბლოკეს და გახდა Bitcoin-ერი. Nixabon ხო ეგრეთ თქვა, რომ Bitcoin-ერი, ანუ ყველას მოუწევს. ვიცი. ყველას მოუწევს, იმიტომ რომ Paul Tudori ხო ბიტკოინერია და ესე თქვა, ყველა გზა მიდის ინფლაციაში, ხო? ანუ ხო ადრე ხო რომში მიდიოდა, მაგრამ მე ესე შევასწორებ, რომ ყველა გზა და მიმკოინების ფულიც და აბსოლუტურად ყველაფერი მიდის ბიტკოინში. ნელ-ნელა ეს დეველოპერები, რომლებიც ახალ კოინებს ქმნიან, ცხადია მათ იციან სად უნდა წაიღონ ეს ფული. ხო გრეშამის კანონიც ეს არის, რომ როდესაც ფული ფუჭდება, რჩება კარგი ფული და ნებისმიერ ადამიანს ვინც ახლა გვიყურებს, გაიხსენოს თავის პრაქტიკაში 100 ლარი რო ქონია 5 ლარიანები 20 ლარი, ანუ ცუდ ფულს ყველა ხარჯავს, იშორებს. არავის არ უნდა რომ კიცინა უნდა ყველას კონდეს. ნუ იმ შემთხვევაში ამ ფულს ღირებულება იგივე აქვს, მაგრამ ეს ჩვენი შინაგანი ბუნება და ნახე რა მოხდება. უკრაინელს რო კითხო უძრავქონების შესახებ, რომელსაც ჭურვი დაეცა, ცხადე ის იფიქრებდა რომ ნეტა ბიტკოინი მქონოდა მაგ შემთხვევაში. ანუ ეს არის ერთადერთი აქტივი სამყაროში, სადაც ახვალ შეგიძლია წაიღო და გააცოცხლო და გაყიდო ერთ წამში. აი დოლარის ლარში გადაცვლა უფრო რთული და ბიუროკრატიული პროცესია, ვიდრე ბიტკოინის გაქეშება, ესე რომ ვთქვათ რა. და ყველას დაცულია. არც იმის უნდა შეგვეშინდეს, რომ კიდე ჯგუფში იწერებოდა, რომ ინტერნეტი რო გაგვითიშონ. ვინ გათიშავს ინტერნეტს? წარმოიდგინე 3 დღით რომ საქართველოში ინტერნეტი ან ამერიკაში გათიშოს ვიღაცამ. ანუ ეკონომიკას რა დაემართება, ან მარტო ეკონომიკას არის ჯანდაცვას ყველაფერს. ყველაფერი გაიწევს. პრობლემა შეიქმნება. კიდე შუქი ვინ უნდა გაგვითიშოს შუქი? ანუ მაშინ თუ ესეთი საფრთხეები გვაქვს, დამოუკიდებლად ვაშენოთ ჩვენი პატარ-პატარა ენერგიის წყაროები. და ამ შესაძლებლობა გვაქვს. და მე ზუსტად მაგას ვაპირებ. ბიტკოინმა მომცა ის, რომ დამოუკიდებელი ინდივიდი ვიყო, რომელიც დაასაპორტებს ადგილობრივ კომუნიტებს, შენ დაგეხმარები, სხვა ადამიანებს დავეხმარები. ესე იქნება აბსოლუტურად განსხვავებული გარემო და ესე იქნება სხვა ფორმირება, რომელსაც ვეღარ გააკონტროლებენ. იმიტომ რომ ჩვენ მათ მივესით პრინტერი და ამ ფულით ისინი ბეჭდავენ 24/7-ზე და გველაპარაკებიან, რავი, რაღაც სისულელეებს. ესე ვერ გავიმარჯვებთ ვერც ერთ ომში, იმიტომ რომ თავარი პრინტერი აქვს მათ ხელში. როდესაც გამოგვლიჯავთ ამი არ აქვს, ცხადია, უფრო დასტაბილურდება სიტუაცია. და KYC-ზე აქვს პრეტენზია ტიპებს და რავი, ლარი და დოლარი KYC-ს გავლით არ არის, ანუ შეგვიძლია ხა მაგის ქვეშ რაღაც ხო, არა, ეგ თემები უკვე ის შექმნილი ილუზიები რა KYC-ს თუ გაივლი და ესე და ყველაფერი ნოსტრის შემთხვევაში. მანამდე ალტერნატივა არ ქონდა. აი ესეთი სისტემების. ჩვენ ადამიანები ვაშენებთ ამ სისტემებს და ეს ხდება ინტერნეტში. თუ ინტერნეტს ვერ აკრძალავენ, ესე იგი ვერცნოს ვერ აკრძალავენ. თუ ინტერნეტს გათიშავენ, ესე იგი ბიტკოინის ქსელიც გაითიშება, მაგრამ სად? რომელიღაც ქვეყანაში, ხო? აი მაგალითად ჩრდილოეთ კორეაში. მე რა, ანუ შევაერთებთ ახალ კაბელს თავიდან, როდესაც დაალაგდება სიტუაცია, და მთელი ის ინფორმაცია, რაც ბლოკების და მოპოვებული ბიტკოინები იყო და ბლოკჩეინშია, წამოვა ისევ და აღდგება. ანუ ეს არ არის პრობლემა. პრობლემა სხვა რამეშია. თუ დღეს არ გვჭირდება, ეს არნიშნავს, რომ ხვალ არ დაგჭირდება და ხვალ რო გათენდება, ეს ალტერნატივა უკვე გვაქვს. და თალიბი წერს თავის წიგნში შავგეთში ძალიან საინტერესოა და მსმენელს რავი ურჩევ რომ წაიკითხოს სანამ ცივილური სამყარო ავსტრალიას აღმოაჩენდა ყველას ეგონა რომ შავი გედი არ არსებობდა. ნუ იყო ესეთი
შეხედულება და დღესაც ესეა რაღაც საკითხებში. და როდესაც აღმოაჩინეს, მე რო გეთქვა რომ შავი არსებობს, შეიძლება ცეცხლზე დაეწვი, სადღაც შეიძლება ვიღაცას დაიჭირე. რო აღმოაჩინეს, ეს წყალი ჩაიგუბეს. ანუ არსებობდა შავი კეტი, ანუ ჩვენ ხანდახან ჩვენ შეხედულებების ისე ჯერა და ვიღაც ტიპის, აი იმან თქვა რომ აღარ ვამოწმებთ ამ ინფორმაციას და მე ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი Google-ის პირველი გვერდით რომ კმაყოფილდება ინფორმაციის research რო აკეთებს. ხო და ჩვენ რაღაცების ჯერა და ხო დარწმუნებულები ვართ რომ ესეა. ანუ მე არაფერში არ ვარ დარწმუნებული, არც ის ვიცი ბიტკოინი სად წავა, არაფასი ეღირება, მე ვიცი დღეს სად არის და სად მინდა რომ წავიდეს ჩემთვის და არა შენთვის. ანუ ეს ინდივიდუალური. და მე ვხედავ რომ ეს ამ ფულს აქვს იმდენი ფუნქცია აქვს რომ ნებისმიერ ტიპს შეუძლია საკუთარი შეხედულების სამებრ გამოიყენოს. არ არსებობს რაღაცა საკითხი და ექსკლუზიური ცოდნა რომ ჩვენ თუ ესე მოვიქცევით ეს ამ შედეგს მივიღებთ. არა, იმიტომ რომ შენ შეიძლება რაღაც 10 push-up-ის შემთხვევაში ჩემზე მეტი ენერგია გამოიმუშაო და ძლიერი გახდე, ვიდრე ჩვენ ინდივიდები ვართ. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ვინ ვართ ჩვენ, რა გვინდა და რა გზით უნდა წავიდეთ. თორემ მე არც ის არ მაქვს პრობლემა რომ ვიღაცა ამას როგორც მანიპულაციის პროდუქტს და ფულის შოვნის საშუალებად იყენებს. აქ მთავარი რა არის, ის უნდა დაინახოს ამ ინდივიდმა რომ ამის დახარჯვა მე მტკივნეული არ გახდეს 4-5 წლის მერე. 4-5 წლის უკანო გადავახვიოთ ჩარტი, ვნახავთ ბიტკოინი სად იყო და დღეს სად არის. ანუ ის მაგალითიც ხომ მოვყევი რომ ჩემი მეგობარი ჩამოვიდა 200.000 ჩამოიტანა, ვეუბნები ბიტკოინი იყიდა 8, არ იყიდა და დღეს მისი სახლი ღირს 2 ბიტკოინი. 2 ბიტკოინი ღირს. ანუ ბიტკოინ ეკონომიკაში უძრავი ქონება გაიაფთა. 2 წელიწადში. ხო, საინტერესო ისინი იყო, წინა ბულ მარკეტებზე იყო ხოლმე რომ iPhone-ებს და იმის ფასებს ადარებდნენ. ახლა შენ კაი მაგალითი თქვი რაზე, ის მაგალითი მოხვდა კარგად, თქვის მაგალითი, ხო? რეალურად ახლა იქაური პრიზმიდან რო გადავხედოთ ამას, ხო? ის ქვა, როცა იქიდგა და პრინციპში ესეთი მოწყობა იყო, ეს მოწყობა მეტნაკლებად ამ ადამიანების სხვა ურთიერთობებზეც აისახებოდა, ხო, როგორ ექნებოდა ერთმანეთში კომუნიკაცია. უბრალოდ ჩემთვის რა არის გასაკვირი? ახლა მე გეტყვი, რას ვხედავ არანოსტრში და სხვაგან, ახლა აქეთ ამ ხარეს რა, ალტკოინების ხარეს რას ვხედავ? ესე იგი, ყველა პროექტი ერთმანეთზე მიყოლებით ცდილობს რომ რაღაცნაირად უკვე სხვა რაღაცა გაიხსნა. ეს ნარატივი სხვადასხვა წინა ბულ მარკეტებში არის. ეხლა არის უფრო და შეიძლება გაიზარდოს, რომ აი თავიანთ ეკოსისტემაში რამენაირად, ესე ვთქვათ, შემოიყვანონ ბიტკოინი, რომ აი ვიღაცებმა თქვეს, რომ კი ჩვენ ვცადეთ, რომ ბიტკოინზე რაღაცები დაგვეშენებინა, მაგრამ ვერაფერს ვერ ვაკეთებ და მოდი ჩვენ თუ კაი ტიპები გვინდა რომ ვიყოთ მომავლისთვის და მით უმეტეს ეს ჰაიპი გაიგეს ოღონდ. ეს ამერიკის ჰაიპი ცოტა კიდე სხვა რაღაცა მაგაზე კიდე ცალკე ვისაუბროთ. მოკლედ ის თქმა უნდა, ეს პროექტებიც კი ცდილობენ იმას, რომ რაღაცნაირად ბიტკოინი შემოყვანონ. მე უბრალოდ ეგ გამიკვირდა, მივხვდი, რომ ამხელა მიზიდულობის ცენტრი არსებობს და რეალურად კიდევ პლუს არსებობს საუბრის პრობლემა. მივხვდი, ნუ კი ვიღაცებმა შეიძლება თავი მოიტყონ, რომ რასაც მინდა იმას და რასაც გინდა იმას რომ დაწერა, ამას შეიძლება სხვადასხვა შედეგები მოყვეს, ხო? რეალურად მე მაგას ვერ ვიგებ, რომ რატომ არ არის ეს მოთხოვნა მსგავსი სიტყვაზე ამ ეკოსისტემებში. თუმცა ახლა ვინ როგორ დაინტეგრირებს ბიტკოინს, ახლა ეს ცალკე ამბავია, უბრალოდ ნარატივის სახით მაინც მაყურებლებმა რო იცოდნენ, ეს ნარატივი არის. ეს ნარატივი შეიძლება მართლა ამერიკის გამო არის, ან შეიძლება იმის გამო, რომ ვიღაც ნაწილი რაღაც მხრივ ხვდება, რომ ამ მოთამაშის გარდა და პრინციპში ბაზარის ფლაგმანის გარდა სხვა რაღაცაზე მარტო საუბარი ცოტა რთული და უხერხულია. აი ეს ინფორმაციული ნაკადი შენს იმაში აღწევს თუ არა, შენს თვალსაჩინოში, რომ აი სხვა პროექტები ცდილობენ ბიტკოინის ინტეგრირებას და რამე საინტერესო, შენთვის საინტერესო რაღაც დონეზე მაინც ხომ არ აღმოჩნდა რამე. ნახე როგორი სიტუაციაა ჩემ შემთხვევაში. მე თან იმპულსურად უყურებ, როდის ჩდებიან ჩემ ცხოვრებაში ადამიანები. თან ისეთი ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ არანაირი გამოცდილება ამ საკითხში. მე ბიტკოინი არ მაინტერესებს აი იმ პროექტზე გეუბნები. ანუ ფლიანი სისტემა ძალიან გავს ერთმანეთს, ანუ დაახლოებით ბიტკოინის კლონია ყველა პროექტი. ოღონდ სხვადასხვა ფუნქციით, სხვადასხვა დანიშნულებით და ასე შემდეგ. ჩვენ რო გამოვყვეთ რა ხდებოდა, აღმოვაჩენთ, რომ ეთერიუმის დაბადების შემთხვევაში წამოვიდა სხვადასხვა პროექტები, აი ისე IPO-ები. ჩვენ ეთერიუმს ვეძახით shitcoin გენერატორს. ანუ იმიტომ რომ პლატფორმამ ადამიანებს მისცა გამოხატვის შესაძლებლობა. ამ შესაძლებლობას პრობლემა ეს კარგია, ანუ ეს ვარჯიშია, მაგრამ შედეგი ვერ დადო ვერავინ. და ამას ვიტყვი რატო. მე გამოვიდა Solana. დღეს, ანუ
თუ 2017 წელს სჭირდებოდა ბევრი დეველოპერი რომ პროექტი დაგეწერა და 100,000 და 200,000 გადაგეხადა, დღეს უბრალოდ Telegram-ზე, Bloom-ზე აკეთებ ტოკენს. სიგიჟე ეს ყველაფერი, ხო, ეს კარგია, ნახე, შევამცირეთ რაღაცები დროში, მაგრამ ამის გამოყენება, Excel-ის აწევა, მიწოდება მოთხოვნა ეკონომიკა, ეს კიდე სხვა საკითხია. აი ბიტკოინერებში არიან რა, არიან დეველოპერები და არიან ფინანსისტები. რაღაცები არ მოწონთ დეველოპერებს, რაღაცები არ მოწონთ ფინანსისტებს. ანუ ფინანსისტი ვერ გახდება კარგი დეველოპერი და ვერც კარგი დეველოპერი ფინანსისტი. ამიტომ აქ მიდის ძალიან დიდი ბრძოლა და შეთანხმება იმის შესახებ თუ რა შეიძლება მოხდეს და როგორ შეიძლება მოხდეს. ტექნოლოგიაში ვინც არიან კოდის უკან, ისინი ცდილობენ რომ უსაფრთხო იყოს ბიტკოინი და დაცული იყოს. ამიტომ მათი შრომა ცხადე ბიტკოინელი იქნება და კონსერვატიულია, იმიტომ რომ სანამ 2 ტრილიონი აქვს აქტივი, ხო დაახლოებით ის კაპიტალიზაცია. წარმოიდგინე რომ იქ რაღაცა ვიღეს დეველოპერმა თითი დააჭიროს უბრალოდ და უპს ჩამოგვენგრევა მთლიანი ეკოსისტემა თავზე. ამიტომ ჩვენ წინა გადაცემებში ვისაუბრეთ ფორკებზე და ესეც მისი უნიკალური ფორმაა, რომ შენ შეგიძლია თქვა რომ მე უკეთეს ბიტკოინს ვაკეთებ და გაგვეპაროს. აი ზუსტად ეგ საკითხი მაინტერესებს. ნახე ეს დეველოპერების და ფინანსისტების სავარაუდოდ ამბობენ რომ უფრო სწრაფი უნდა იყოს და ამიტომ და უფრო მეტ ნაკად შემოვიდეს, ხო? აი აქ რამე ძვრა არის ისეთი, რაც სიტყვაზე ბევრისთვის არ არის ცნობილი, მაგრამ აი შენ რაღაცნაირად მოგხვდა რომ ეს შეიძლება ამან შეიძლება უფრო ასე ვთქვათ, ყველასთვის არის ბიტკოინი ხელმისაწვდომი, მაგრამ უფრო შემჩნევადი გახადოს ეს აქტივი. ნახე, რამე კონსენსუსი ხო არ არის მიღწეული ამ ორ ფლანგს შორის თუნდაც. რაღაცეებში კონსენსუსია, რაღაცეებში არა. ცხადია, იმიტომ რომ ვიღაცებს სხვა ხედვა აქვთ, ვიღაცებს სხვა. ბიტკოინი ვიღაც ტიპები არიან, რომ სატოშის გზას მიყვებიან, ვიღაც ტიპები ხედავენ, რომ რაღაც შესაძლებლობაა და ბაზარზე მოთხოვნა და ჩვენ მომხმარებლები ვართ, ხო? ანუ ჩვენ გვინდა მარტივად გასაგები აპლიკაციები. ჩვენ გვინდა მარტივი პროექტები და არა ეს ჩემი საქმიანობაა, რომ მე იქ ჩავიხედო და ბევრი ბიტკოინ თამაში, რომელსაც ვთამაშობ, იმიტომ კი არა რომ დრო მაქვს ამისი, უბრალოდ დეველოპერი ჩემი მეგობარია, ბაგები რო ვიპოვო და უთხრა რომ ანუ აი თუნდაც ესეთ პროექტები ხო? მის ადაპტაციაში ვიღებთ მონაწილეობას, ხო და აი ბოდიში, აი მაშინ აი უკვე რაღაც თემა ვნახე, ხო? აი ეს თამაშები, ბიტკოინ თამაშები რა დონის ის არის? ანუ რა ინფრასტრუქტურა არის და სიტყვაზე ეს დეველოპერი რა პროდუქტი შექმნას ცდილობს? ნახე, პოპულარიზაცია რომ მოხდეს, აი Fold-ია ძალიან კარგი აპლიკაცია რა. მე მათთან მქონდა კომუნიკაცია, რომ საქართველოში ანალოგი გაგვიკეთებინა, ან კოდი მოეცათ და შეგვეთ, მაგრამ მე მივხვდი, რომ აქ ესა ბაზარი არ არის მზად რა. მაშინ ძალიან დიდი შრომა უნდა ჩადო ამ ყველაფერში ერთწლიანი და რა გაგვიჭირდება ყველას ერთად ვაკეთებთ ამ ყველაფერს. მაგრამ ვიღაცები აკეთებენ. ამერიკაში ამერიკა წინ არის, ფინანსურად წინ არის, განათლება აქვს მიღებული. ჩვენ არ გქონია ფინანსური განათლება, ანუ ჩვენ გვასწავლეს ფინანსები არ მოხდეს რომ ქორონდა განათლება. ხო, ეს ერთი ფული არ ვიცით რა არის. ერმა ფული არ ვიცით რა არის. ამიტომ ძალიან რთულია მისი მიღწევა. Fold-ი არის ესეთი აპლიკაცია, აქ მუშაობს, უბრალოდ სპინს ატრიალებ და სატოშებს გაძლევს რა ყოველდღიურად. თუმცა თუ შენ იქ რაღაცას ყიდულობ ამერიკაში, cashback-ი გაქვს ბიტკოინში. ოკეი. ანუ ძალიან საინტერესო აპლიკაციაა. და ნახე შენ დოლარს, fiat pools, ახურ cashback-ის სახით გიბრუნებს ბიტკოინში. ცხადია, მნიშვნელოვანია ეს და ამერიკელებს ძალიან მოწონთ. ან დოლარს იხდიან და cashback-ად ბიტკოინს. შეგიძლია ისიც გადაიხადო Lightning-ით ბიტკოინით ნებით, ხო? ოღონდ ეს არის Bitcoin only აპლიკაცია. ანუ ბიტკოინერებმა ესე გადაწყვიტეს, რომ ჩვენ თუ ვართ მარტო ხარისხზე ორიენტირებული და რა მეცაც ვიტყვი, სტეიკის მწარმოებელია ტეხას ლიმი, ანუ ეს ტიპი ვინც გამახსენდა ეხა აწარმოებს ძალიან კარგ პროდუქციას. თუ მის საიტზე შეხვალ და სხვადასხვა ტიპები არის, ვიღაცები ყავას ყიდიან, ვიღაცები სიგარებს, შენ თუ იგივაჭრებ, ისინიც cashback-ს იკეთებენ ბიტკოინში და ხელს გიწყობენ, რომ განავითარო ბიზნესი. ხო, ამერიკაში თუ შენ მერჩანტი გახდები და მათი ვენდორი იქნები და აქ ვიღაც ტიპებს დაინტერესებ, ცხადია მეტი ყიდვა გექნება და პროცენტს გიწევენ და მეტ ფულს გიხდიან. ესეთი აპლიკაციები და ბიტკოინის ქსელის განვითარება ესე ხდება. რომელიც არ ჩანს. ესეც შავი გედია, მაგის ცნობადობის და იმის გაზრდის კუთხით, ხო? ესეც აი შავი გედივით არის რა, რომ არ უჯერა რომ ეს შავი გედი არსებობს, მაგრამ რავი, ადაპტაცია ინტერნეტით შავი გედია, ბიტკოინით შავი გედია, ნოსტრით შავი გედია. თავის მხრივ Solana-ს და Ethereum-იც შავი გედი იყო, მაგრამ ეს იყო ვარჯიში, რომელიც
თელმა ამ ეკოსისტემამ ნახა. ეს უნდა ხდებოდეს, ნიკი, ჩვენო ვივარჯიშებთ. ხო, ექსპერიმენტები უნდა გქონდეს. ვივარჯიშებთ, შესაბამისად ვერ მივხვდებით საწავიდეთ, მაგრამ დღეს იმდენ მარტივი გახდა ტოკენის შექმნა, დომენიკ მანგომ შექმნა ტოკენი, სიგიჟე ეს ყველაფერი ხო? ხოლ ჯასტინ ბიბერი შექმნის და ვიღაც ტიპ, ამხელა ეგო უნდა გქონდეს ეს რომ გააკეთო სატოშიმა, იღო ამხელა პასუხისმგებლობა წარმოიდგინე ტიპი არ მუშაობდა ფულისთვის, ტიპი მუშაობდა რომ ფული შეეცვალა და ცხადია მე მაგ მიმართულ მთელი ფორუმები, ესეები, დისკუსიები და ვიღაცა წერს რომ ცხადია მე შემიძლია ადამიანები დავაინტერესო და მე მინდობა ბევრი ადამიანი და მეც გავაკეთებ ჩემ ტოკენს და ვაყიდინებ. და დომენიკ მანგოზე ბევრ ფულს მივიღებ, მაგრამ მე რა ხდება? მე არ ხდება. ჩვენ ეგ მიზანი არ გვაქვს. ბიტკოინმა მოგვიტანა ხარისხი დღეს თუ რაღაცას აწერია made in USA, made in Europa, made in Japan, მას ვენდობით. არ ვენდობით ეროვნულ პროდუქციას, არ ვენდობით რუსულს. რატო? იმიტომ რომ ხარისხი არ და ბიტკოინმა მოგვიტანა ხარისხი და შეიძლება ეს პროდუქციას აწარმოებ. ღია წყაროზე აწარმოებ, ვიცი როგორ უნდა გაიტანო და არ მალავ არაფერს. და სწორედ ამაში ეს არის საინტერესო, რომ შენ დობას უფრო მალე იღებ ადამიანებისგან, ვიდრე რომელიღაც კოინის დეველოპერი. იმიტომ რომ მას აქვს манипуლირების შესაძლებლობა. და ის სწორად ამას იმიტომ აკეთებს ამას, რომ შენი და სხვა ტიპების $100 ეგრევე გაიტანოს და წავიდეს და ბიტკოინი იყიდოს. სხვას ისინი არაფერს არ აკეთებენ. და ბევრი არ მიყვარს ეს წინასწარმეტყველება, მე დააკრო ვიყავით გადაცემაში ალამედას რა მოუვაო. ნახეთ რაც მოვიდა ალამედას. მე მიშასაც არაფერს არ ვერში კარტოზიას, უბრალოდ ტრეიდინგი არის გემბლინგი. არ მთავრდება კარგად. ხო, შეიძლება ფული იშოვა, მაგრამ მეცნიერულად დადასტურებულია, რომ სიგარეტის მწევლს სჭირდება 5 წელი, რომ საერთოდ აღარ მოწიოს. ნარკომანს სჭირდება 15 წელი, არ უნდა გაიკეთოს წამალი და მე ალბათობა იმისა 99%, 90 დიდია რომ აღარ გაიკეთოს, მაგრამ გემბლერს სჭირდება 25 წელიწადი, რომ არ ითამაშოს და ეს არის ზუსტად და ყველა ადამიანს ამ თემაზე ველაპარაკები, ვეუბნები რომ საკუთარი თავის შეყვარებიდან დაიწყოს და მიმღებლობიდან. აი $100 დანაზოგიც დღეს ის ჩვილი ესდება ხო? იმხელა, ნინა არის 10 წლის ჩემი შვილი. ახლა 8 წელიწადში ხდება 18-ის. მე ვანაბანი მეგროვებინა. 5 წელი ვაგროვე რა $100 ჩემი ცოლის გამო. იმიტომ რომ თხოვა და Excel-ის ფაილში ვიწერდი რომ $100 რომ მიყიდა, თვის ბოლოს ვაკორექტირებდი ოღონდ რა, რომ ვითომ ყველაზე მაღალ კურსზე ვყიდულობდი. 4 წელიწადში ბანკისგან მივიღე 4500 თუ რაღაც სარგებელი და ბიტკოინში მივიღებდი $32,900. გამოვიტანე ეს $1500 და უყიდე ბიტკოინი და არ ვიცი ხა რამდენი აქვს. ვამატებ სულ. და იმ აპლიკაციებსაც იმიტომ თამაშობ, რომ 10 სატოშია, ხო, ეს 10 სატოში შეიძლება $1000 იყოს, არ ვიცი. უბრალოდ ეს სასიამოვნო პროცესია, რომელსაც ჩემ თავს უკეთებ. და ჩემ შულს უკეთებ და მომავალთაობას უკეთებ. ეს შევიგედები, მოკლედ მე კომენტარშიც უნდა გაგვიზია, რომ ეხა რაღაც საინტერესო რა, ეს კითხვა ბევრსაც უხებს და მე მგონი ბევრჯერაც არის პასუხგაცემული. მოდი კიდევ ერთხელ გავიმეოროთ. ჯილდო რომ აღარ ეყოფათ მაინერებს, რას გამოიწვევს მაქსის სწრაფის და არ ექნება ბიტკოინს, რომ მაინერით შეინახოს გამორთავს 70%, რაც პანიკას გამოიწვევს, ნელ-ნელა მაინტერესებს თქვენი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით. მოკლედ, რამოდენიმე თემა შეხვაქვთ და თითოეული ჩავშალოთ, რომ ერთხელ და სამუდამოდ იმას. აიონში გვაქვს სემიკონდუქტორ ქარხანა, რომელიც ჩიპებს აწარმოებს. ჩათვალე, რომ ეს არის ბირთვული ქარხანა, ესე რომ შევხედოთ, ძალიან სტრატეგიული ობიექტია და დღეს ჩიპებს ვიყენებთ ყველაფერში. ამერიკამ მოახერხა და ეს საწარმო წამოიღო ამერიკაში. სხვაგან არ არის. დღეს ყოველ შემთხვევაში ბოლო 1 წელია არ გამიკეთებია კვლევა ამაზე, მაგრამ ეს ქარხანა არის ამერიკაში. ამერიკა მიხვდა, რომ ჩიპების წარმოება ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა ჩვენ ჯგუფში წერს ვიღაც ტიპი, შარშან, რომ მე მაქვს უტყუარი, შარშან არა 2 თუ 3 წლის სკრინები მაქვს ყველაფერს. რომ მე მაქვს ჩინეთიდან უტყუარი ინფორმაცია, აი როგორც კრაზანას ქონდა რა, არ ვაკრინდებ არავის. რომ მაინინგი და ჩიპების წარმოება როგორ უნდა შეწყდეს ჩიპების წარმოება. ჩვენ მივდივართ სადიცი, რომ შეიძლება დივაისებში Apple-მა დაიწყოს პატარა ჩიპების ჩაყენება, რომ ბიტკოინი დავამაინინგოთ. მან მივდივართ,
იმიტომ რომ ეს უფრო გლობალური რო გახდება, ამაზე მოთხოვნა წამოვა. ავალონმა გააკეთა პლიტა, რომელიც ბიტკოინს ამაინინგებს და გათბობს. ანუ ჩიპები ისე განვითარდა 2016 წლიდან დღემდე, რომ 1 ტერაჰეში თუ ღირდა $200, დღეს ღირს $20. ერთი S9, რომელიც 13.5 სიმძლავრის იყო და მოიხმარდა კილოვატ და 400 საათში, დღეს ავალონმა გააკეთა პლიტა გამათბობელი, რომელიც 400 ვატს მოიხმარს და აქ ბევრი პროდუქტია შემოსული გათბობის კოთი. ეს აიაფებს ჩვენ ელექტროენერგიის ხარჯებს. ჩვენ რო გამათბობელს ვრთავთ, ცხადია სულ ხარჯი გვაქვს, მაგრამ 20%-ით ჩვენ გვიაფებს ცხოვრებას. ანუ ტექნოლოგია გვიაფებს, ხო? შეიძლება ჩვენ არ ვიცოდეთ რას ვაკეთებთ და შეიძლება ტიპმა იყიდოს, რომ აქედან ფული მომდის და როგორც აი მზის პანელები ხო ვიცით, ის უფრო აღქმადია ტიპებისთვის, წინათაობის ტიპებისთვის, იმიტომ რომ იცის რომ იმანის მზე ენერგიას მისცემს, აქ მრიცხველს დაუყენებენ reverse-ს და წავა და ბალანსი მოხდება მერე თელასა და ამას შორის. შესაბამისად, ესეც მივდივართ იქამდე, რომ დაახლოებით ეს ტიპის იქნება. აი თავიდან როდესაც აპლიკაციებს დაუბრუნდეთ, ისე დაიწყო საფულეების კეთება, მობაილ საფულეების, ხო? ჩვეულებრივი საფულე იყო. დღეს გვაქვს multi-coin საფულეები, Exodus-ი, Coinme და ნუ ბევრი. ხო. ხვალ უკვე გვაქვს რომ ტორია თვითონ საფულეში ჩაშენებული. რატო? იმიტომ რომ უსაფრთხო გზები ვეძებოთ კომუნიკაციის ერთმანეთთან. ესე ვითარდება ეს ეკოსისტემა, რომელიც ცხადია არ ჩანს, იმიტომ რომ ამას ჭირდება ძალიან დიდი გზა უნდა გაიაროს, რომ დაიტესტოს, იმიტომ რომ შენ რო იუზერი ხარ, რაღაც შემთხვევა რომ მოგივიდეს, ფულს კარგავ. ბევრს არ მოწონს რომ private key, აი ესე რატო არ შემიძლია აღდგენა. არიან ეგ კომპანიები თუ ენდობი, მაგრამ კი ეს ამის ალტერნატივა უნდა არსებობდეს, მაგრამ მე არ მომწონს. იმიტომ არ მომწონს რომ ბიტკოინმა უფრო დამარწმუნა იმაში რომ პასუხისმგებლობის ამღები ტიპი როცა ხარ, უფრო დიდი კვერცხები გაქვს. და ეს უნდა შეასრულო, თუ დაკარგო შენი პასუხისმგებლობა, ავტომატურად დაკარგა. მე დარწმუნებული ვარ რომ ეს არ გაუკეთებია განზრახ ან გულუბრყვილოდ, უბრალოდ სიტუაციურად, იმიტომ რომ მეც დამიკარგავს. ყველა ტიპს ვისაც ვეუბნები რომ ეს 12 სიტყვა რამენაირად გააქრეთ ქსელიდან. ამიტომ ნახე რა ხდება, მე რო იქ სადღაც მეგობრებთან ერთად დავლე და დამავიწყდა, ეს ჩემი პრობლემა, ანუ უპასუხისმგებლო ტიპი გავიშთე ჩემი თავის მიმართ. ანუ სხვა არ დაგიზიანებია მოკლედ. ხო. მაგრამ ეს უპასუხისმგებლობა, ამ უპასუხისმგებლობაში ვარჯიშით მე იმდენად წარმატებული გავხდები, რომ მე შენთანაც უპასუხისმგებლო ტიპი ვიქნები და სწორედ ამას გაძლევს ეს სისტემა, რომ სხვანაირად მოიქცე. დღეს ტელეფონები გვაქვს, რომელიც, რავი, ერთი შეხედვით უსაფრთხოა, მაგრამ ჩვენ რო უყურებთ რა ხდება და როგორ შეიძლება მისი დახაკვა, ანუ მოთხოვნა უჩნდება საზოგადოებას, რომ უფრო დაცული ტელეფონები იყოს. არის ბაზარზე ეგეც პურიზმი, ეგეთი კომპანია, უბრალოდ მახინჯია. kill switch-ი აქვს. შეიძლება გათიშო და მოკლა ყველაფერი იქ, დედაპლატა, მეხსიერების ბარათი, მაგრამ ვინ იყენებს? არავინ. ნუსტას არავინ არ იყენებს, ხო? მაგრამ არიან ადამიანები, ვინც მას იყენებენ და ვისაც ჭირდება. და ეს რო დაგჭირდება, მე მიგრაცია მოხდება. და ნუ რთულია ძალიან ჩვენ დროში, ოკუპირებული რო აქვს Google-ს მთლიანი საძიებო სისტემა, გადახვიდე რაღაც დაგიბინგავს, როდესმე რამე ან Yandex-ით მოგიძებნია რამე, ალბათ თუ რუსულ რაღაცას ეძებ, რომ ხო აი კი ანუ ხო ვიყენებ თუ არსებობს ტორენტების კი ანუ ბევრი რამეა რაც უნდა არსებობდეს და გვაქვს უბრალოდ ადამიანებმა ეს არიციან და ჩვენ აქ იმიტომ ვართ რომ მივაწოდოთ ინფორმაცია და ვასწავლოთ გამოყენების და დასვის გზები არ შეიძლება Google-ის აუთენტიკატორის cloud-ზე ატვირთვა კი ეს კომფორტულია ძალიან დაკარგავ მაგრამ შენი პასუხისმგებლობა სად არის აქ შენ შულს ვინ უნდა მოუაროს ძიძას არ უნდა ვაზდევინებდე ჩვენ შულებს ანუ გავლენა არ უნდა გქონდეს. ვანა ვინმეს ანუ ეს ხო დამატებით სამუშაო ადგილია, რომელიც კეინზის ეკონომიკამ შექმნა. არ გჭირდება უბრალოდ. ამისთვის დედა არსებობს. და ბევრი კაცი, რომელსაც ცოლი მოყავს, უყურებს თავისთვის და არა თავის შვილისთვის და ცხადია ის არ იქნება ჯანსაღი. ამიტომ ჩვენ ჯანსაღი საზოგადოება გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება გარემო, სადაც ვიცხოვრებთ მშვიდად და არ ვიქნებით კეინზის ეკონომიკას და ომს არ გვაყურებინებენ ლაივში. ჩვენ ეს არ გვინდა, ჩვენ გვინდა მშვიდობა, სტაბილური გარემო და ვაჭრობა ერთმანეთთან და იმ პროდუქციების წარმოება, რომელიც ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ. 10 წელი რაღაც გაკეთება მინდა ვერ გავაკეთებ.
იმიტომ რომ საგიჟეთი ხდება. და მომხმარებლების აზროვნება იცვლება. იმიტომ რომ დღეს თუ ეს ჭირდება, ხვალ ის ჭირდება და რავი, რთულია. BlackRock-ს მიტაცებულია ყველაფერი და აქიდანაც ფული შეძდის, იქიდანაც იქ მოკლდება იქ შევა. ორმაგი მაშია. ეხლა რაც პრინციპში საუბრიდან რაც იკვეთება სამბოლოო ჯამში რა მაგალითებიც მოვიყვანეთ. მოკლედ ჯერ მაინც აი იმედია რა ვიცი შემდეგი სტუმრობის დროს ალბათ უკაცრავად არ მოხდება ეგ, მაგრამ იმედია რომ აი შემდეგ halving-მდე მაინც მოხდება ის რომ საბოლოო ჯამში ის ადამიანები დაიწყებენ წუწუნს რომ აი ნოსტრში ეს რო დავამატოთ უკეთესი ხო არ იქნება და ამისთვის რა გვჭირდება მიხვდი? ანუ ეს ნაკადი ჯერ არ ჩანს, თუმცა ის სცენარი ახლა რასაც შენ ამბობ რომ აი ჯერ ამას არ იყენებენ, მაგრამ გამოიყენებენ სავარაუდოდ ამ ეს მიგრაცია საჭირო როცა იქნება მე მგონი მტკივნეული იქნება. მე რაღაც ამასაც უყურებ. მიხვდი რომ ვიღაცებისთვის შეიძლება მტკივნეული იყოს, ადაპტირება ვერ მოახერხონ და აქ რაც სხვა პრობლემები შეიქმნება. იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში რომ ამ პროგნოზში ვწდები, ამ მტკივნეულობაში იმას გულისხმობ რომ ვიღაცა შეიძლება იმ კომფორტს არ იმიჩვეული რომ აი ეგ მივწე რაღაცა აღდგენას და Facebook-ი აღმიდგება უცებ რაღაც აღმიდგება უცებ და ადამიანები შეიძლება მართლა ფულზე არ არის აქ საუბარი, მარტო რაღაცა დიდი ინფორმაცია და დიდი და კარგონ. კარგი იქნება თუ აი რა შავ გედებზეც გაქვს საუბარი ხოლმე მაგასაც ჯგუფშიც და ნუ შენ გვერდზე აქტიური ხარ ძირითადად და ჯგუფშიც გავაზიარებთ და ვისაუბრებთ რომ რეალურად ადამიანებისთვის ანუ მე იმას ვამბობ რომ საერთოდ არ მიკვირს ადამიანები როგორ ადაპტირდებიან და გეტყვი რატო ვიღაცებმა არიციან smartphone-ის გამოყენება მაგრამ პირობითად mobile bank-ის აპლიკაციის გამოყენება იციან ხო ასაკის ანუ ის რომ ვიღაცა რაღაცას ვერ ისწავლის ეს ცოტა იზმონია. ხო, ნუ იმას დაჭირდა აპლიკაციის გამოყენება და მაგიტო ისწავლა. ხო, აი ეგ იქნება ცუდი. მაგას გულისხმობ ცუდ გადასვლაში. მე ხვდი რომ ვიღაცას რო დაჭირდება უკვე ეს თავისუფლება, იქ რაღაცები გაუჭირდება რა გადასვლაში და იმედი მაქვს მოკლედ რომ ამ შავგედებს ვიპოვით და სხვა ადამიანებიც იქნებიან ჩართული, იმიტომ რომ აი ჩემი ყოველთვის შეკითხვა და ჩემი ის არის აი use case-ები და ეს use case-ები ადამიანებს როცა მაგალითს უხსნი და აჩვენებ რომ აი შენ ყოველდღიურ მარტივ ცხოვრებაში ამას ესე თუ გააკეთებ, შესაბამისად აქ რაღაც შეიძლება, ანუ როგორ რაღაცა იცი, მე და შენ და ბევრს ალბათ ჩვენ მაყურებელს ცოტა სხვანაირად უყურებთ, რა დეცენტრალიზების ფასი ვიცით, არა მარტო ბიტკოინიდან გამომდინარე, შეიძლება ბიტკოინამდეც გვჭირდებოდა ეს და მაგიტომ მივედით მაგამდე, ხო? ანუ მე ჩემთვის და შენთვის შეიძლება ეს ცოტა სხვა რაღაცა რომ ეს ერთ-ერთი საშუალებაა, თორე ის რო ახლა მე უყურებ რომ სიტუაციაზე რაღაცებს ჩვენ უნდა გადავწყვეტოთ და საბოლოო ჯამში თავრობა ესეთ რაღაცებში არ უნდა ერეოდეს და მსგავს ეს უკვე იდეოლოგიური სამრა. ესეთი ადამიანები ამ თემაზე მარტივად მივედით და იმედია რომ აი ამ შავ გედებზე და აი ამ პროდუქტებზე დაიწყება ბევრი საუბარი, იმიტომ რომ რა ვიცი თუ გინდათ ფასის კუთხით და თუ გინდათ რაღაც ჰაიპების კუთხით ოდესღაც რასაც bear market-ს ვეძახით და პრინციპში სადაც უკვე დაიწყება ახლა პირიქით დაიწყება. მე ჩემი ერთ-ერთი ცუდი თეორია გეტყვი რა არის. ჩემი ერთ-ერთი ცუდი თეორიაა რომ ამერიკის ადმინისტრაციაში ისევ დაიწყება რომ ჯერ დოლარია უპირატესი და შემდეგ ეს და შესაბამისად შემოატრიალებენ ამას უცებ და ამ შემოტრიალებაში უცებ ადამიანები ვერ მიხვდებიან რა ხდება ვიღაცები გავლენ უცებ და ნუ ერთ-ერთი კატალიზატორი შეიძლება bear market-ის ეს იყოს ხო და ამ პერიოდშიც კი ანუ ნოსტრზე რაც არის ხო პირიქით ნოსტრი გეონე bear market-ის დროს გავიგეთ ხო მე ხვდი ანუ bull market-ის დროს ახლა ხო ახლა არ ჩანს მაგრამ bear market-ის დროს შემხვდა პირველი ინფორმაცია ნოსტრზე ხო და ამისთვის მე მინდა რომ აი ვისაც აინტერესებს მოკლედ ეს ტექნოლოგია რამენაირად შევაგროვოთ ეს ინფორმაციები და იმ ადამიანებს ახლა შერასანც ამბობ რომ დავუშვათ ჩემი მეგობრის პლატფორმას ტესტავ ის დეველოპერია და ისიც ფიდბექს იგებს ხო უარი შეიძლება ტესტნეტებიც გქონდეს და ამაშიც იყოს ხალხი ჩართული ეს ამნიშნულოვანი იქნება და ნახოთ ეგ როგორი მუშაობს მე მჯერა რომ კაი ექსპერიენსი გავაკეთე ხო ყველა არაფერი ახალი არ ხდება რა როგორც ავრელიუსი ამბობდა ყველაფერია უბრალოდ სახეცვლილია რა საბურავი თუ იყო ქვის და ხის დღეს მიშელინი გვაქვს ანუ უბრალოდ ფორმა შეიცვალა დანიშნულება კომფორტული გახდა და ასე შემდეგ ყველაფერი იცვლება ამას წინათ ვფიქრობდი ტურაშვილს უსმენდი ტელევიზორში შუშანიძე საუბრობდა რა და ადრეო და ხანძთელიო რთულად წერდაო რა და მე ვფიქრობდი მეთქი ხანძთელი წერდა რთულად თუ ჩვენ იმდენად პრიმიტიულები გავხდით რომ ხანძთელის აღარ გვესმის იქნება ისეა უფრო კარგი მაგრამ რომ დააკვირდეს სამყაროს ჩვენ პირიქით მართლა ვაპრიმიტიულებთ რაღაცაებს იმდენად პრიმიტიული ხდება რომ აი zero knowledge რო არის ანუ ეს გვჭირდება ანუ ადამიანებს არ გვჭირდება და ყველაფერი ვიცოდეთ
იმიტომ რომ კადრების ნაკლებობა გვაქვს პროფესიონალების, იმიტომ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ რა გვინდა რომ ვაკეთოთ და ის უნდა ვაკეთოთ და იქ შევქმნათ სტანდარტი. იმიტომ რომ სანდოობა როდესაც არ არის, შესაბამისად არ არის გჭირდება რომ ბევრი რამე მოიძიო. რატომ მიდიხარ რაღაც სანათის გულისთვის 10 ტიპს რატო ელაპარაკები? ერთი სანათი ნატურაა, ხო? მე არ ვამბობ იმას რომ ერთი უნდა არსებობდეს სამყაროში, მაგრამ ეს ხდება ჩვენ სამყაროში. ესეც ბლოკჩეინია. უბრალოდ ეს ჩემთან არის, მაგრამ როდესაც ჩვენ გაქვს ჩანაწერი და ჩვენ ამას ვაერთებთ და ეს დაცულია, შესაბამისად ეს უფრო მნიშვნელოვანი ხდება. მე პრობლემას ხედავ ძალიან ბევრ რამეში, ბაზებში, მათ შორის პოლიციის ბაზებში, რაც გამოჩნდა რეალურ ცხოვრებაში. აი, თელ სამედიცინო სფეროში ხო, ბაზები არსებობს. ვისი ბაზებია? ჩემი და შენი და იმ ადამიანების, ხო? ეს ხო არ არის დაცული. წარმოიდგინე, მე რამხელა პრობლემა შენ ნებისმიერ ინდივიდს შეექმნას, მე ვარ სახელმწიფო უშიშროება და მოვიძიე ინფორმაცია და ეს ინფორმაცია სისუსტეებს გაჩვენებს. ჩვენი ბრაუზინგ ჰისტორიის, Google-ის ან ნებისმიერ საძიებო სისტემის ჰისტორია, ჩვენი სისუსტეების გამოვლინება, ჩვენ ადამიანები რამის განსაკუთრებულს კი არ ვაკეთებთ, უბრალოდ ვიღაცისთვის სამიზნე ხდები, მარტივად სამართავი. ამიტომ კონფიდენციალურობა აქ სად არის? არ არის. დახაკონ ჩემი ექიმი ან ეს ზუსტად ეგ იქნება კრიმინალური მაგას რომ მიხვდები ან მე ვერ გადავდები. მე შეიძლება ვიღაცას ჰაბიტუსზე არ მოვეწონო და უბრალოდ ჩემი ლიკვიდაცია მოინდომოს. არა, არიან ეგეთი ადამიანები ხო არიან. მე არ ვიცი ვის რა საფრთხე აქვს, ამიტომ მე მჭირდება დაცულობის განცდა. ნებისმიერ გარემოში, გინდა ეს ფინანსები იქნება, გინდა ეს ავტოსაგზაო მანქანის და კვების ინდუსტრიაშიც. ვინაიდან დღეს ეს სტანდარტი არ არსებობს, ჩვენ უნდა შევქმნათ ეს სტანდარტი, იმიტომ რომ გქონდა რომში იტალიაში ჩავიდეს ნებისმიერი ადამიანი ნახავს რომ მუზეუმია. ხო უნდა კითხო შენ თავს რომ იმ დროინდელ ადამიანს ნაკლები ფული, ცოდნა და ტექნოლოგია ჰქონდა. რანაირად გააკეთეს ეს? ანუ პირამიდებს დღემდეა ლაპარაკი როგორ ააშენეს. იმიტომ რომ მაშინ სხვა ფულის ფორმა იყო, სხვა სტანდარტი იყო და დღეს ბევრი ფული გვაქვს და ბევრი ტექნოლოგია და რიკოთის უღელტეხილზე ვერ გადადიხარ უსაფრთხოდ. ანუ პრობლემაა ეს. და რატოა პრობლემა? იმიტომ რომ პრინტერი არ ჩერდება, ის სულ მუშაობს. საშინელი ინფლაცია არის, დღეს ვიხსენებდი ბოდიშ რო გაწყვეტინებ, აი მართლა არ ვაჭარბებ. ერთი თვია უკვე მხვდება აი მაღაზიაში ხო შევდივარ და რიგი არის. აი დღეში ორჯერ თუ სამჯერ ხომ მომიწევს მაღაზიაში შესვლა. ერთი შემთხვევა ყოველთვის არის რომ ვიღაცას რო ეტყვიან რომ ჯამში ამდენი ლარია, მაიცა ეს რა ღირს მიხვდი? ანუ უკვე დაეწყო ხალხს რომ აი რაღაცაში რომ ფულს იხდი და უკვე გაურმაგებულია. გუშინაც ეგ შემთხვევა იყო რომ რაღაცა და უცებ ზოგ ქართველი ადამიანი ხო იცი როგორია რომ ამას გადავიხდი და რაღაც, მაგრამ არის უკვე ხალხი რომ აღარ ეხდეს. მიხვდი რომ აი ამოიღეთ ის აღარ მინდა, ხო? ანუ რეალურად ეგ პრობლემა დგას. ეგ შორს არ არის, მაგრამ რამენერად უნდა შევაჯანჯავროთ მაგას. თვითონ შეჯანჯავდები. ადამიანი თვითონ მიდის. თუ გრეშა მიგვეუბნება რომ კარგ ფულში ვრჩებითო, მე ვერ ვნახე ეს ალბერტ თეორი, ვინ არის ამის კანონიც ყოფილა, როცა მართლა ფული კვდებაო და ვეიმერის მაგალითი მოყავს გერმანიაში, რაც მოხდა ჰიპერინფლაცია რო იყო და ბავშვები რო ფულით თამაშობენ, ეს კუბიკებს რო აკეთებენ. რა რჩება, როცა ფული კვდება? ცუდი ფული კვდება, კარგი ფული, ხო? შესაბამისად გვაქვს უკვე. და ჩვენ რო არ გავყვეთ კორპორაციებს და აი სადაც კიდე შარშან წინ აღარ მახსოვს იმ მოვლენებთან დაკავშირებით არ ვიტყვი ხარ. ბანკებმა დაიწყეს ბიტკოინის ETF-ის შეთავაზება. სასაცილოა ეს ყველაფერი. რამხელა პარადოქსია, აი წარმოიდგინე რომ ტიპები გვებრძვიან ჩვენ უკეთესი აპლიკაციების წერა შეგვიძლია, უკეთესი სისტემის აწყობა და დღეს ვთავაზობენ ETF-ს. ანუ ესენი დაგვცინიან ცალსახად, იმიტომ რომ ეს ETF ხო შენი ბიტკოინი არ არის და პასუხისმგებლობა უნდა ავიღოთ ჩვენ მონაცემებზე და ძალიან დიდი აი სისტემა აპლიკაციების
ვერ ჩამოვთვლი უბრალოდ. იმდენად ბევრია, მე რამოდენიმე მათგანს ვიყენებ. აი ეს არის Umbrella აპლიკაცია კიდე ცალკე იმას იწერ, blockchain-ს იწერ, შენსაც და იქ სხვადასხვა აპლიკაციებია, რომელიც ხეთუნე ხელოვნური ინტელექტი დეცენტრალიზებული მიმართულებით მუშაობს რა, მაგრამ ავაწყე Raspberry Pi-ზეა, უბრალოდ მე არ მაინტერესებს. Raspberry-ზე მუშაობ? კი, Raspberry-ზე, ხო, ანუ საინტერესო ვიდეოები ხო მაგის და იმას რო ზომა კამერაც და მთელი ამბავი. ტესტავ ხოლმე რაღაცაებს, Raspberry საკმაოდ კარგი, ეხ 5-ია გამოსული და საკმაოდ კარგია და Umbrella-ს აპლიკაცია კარგად მუშაობს მაგაზე, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რაში გვჭირდება ეს ვიყენებ თუ არა. გვჭირდება თუ არა Bitcoin-ის blockchain-ი გქონდეს ჩვენ კომპიუტერში. და ხვალ წამოვა ტელეფონები, სადაც ჩაშენებული იქნება Bitcoin-ის საფულეები. ან კომპანია გამოჩნდება, ვინც ამას გააკეთებს. და ეს იქნება დაცული. MacBook-ის ამბავი ხო გახსოვს? კი, ბევრი საინტერესო ამბავი გველის წინ, ჩემი აზრით, ჩიპების წარმოებას არაფერი არ მოუვა, იმიტომ რომ მაგის არც მახსოვს, ან ვიღაცამ თქვა რომ ჩიპები აღარ იქნება, თუ როგორ იყო? მე ინფორმაცია კომენტარში დაწერა, რომ ჩინეთიო მორჩება ყველაფერი და მაინერები, ანუ ჩიპებს აღარ აწარმოებენო ზოგადადო? მაინერებს აღარ იმას იზამენ და ჩიპების წარმოებას მოკვდება მაგ მიმართულებითო და გამორიცხულია ჩინეთის წარმოებას. ამერიკა გააკეთებს, ისრაელი გააკეთებს. ჩვენმა წარმოებს. ხო, უპრობლემოდ გააკეთებს და ეს არ მოხდება. ხო არა ეს გათიშე რაღაცა სადაც იაფიჟდება ამ ყველაფრის წარმოება, ტექნოლოგია აქვთ. ყველაფერი ახლოში აქვთ. კი და შესაბამისად ჩინეთის ჩიპების მწარმოებელ კომპანიას Bitcoin-ი მაგრად ფეხებზე კიდია, იმის ინტერესია რომ მაინერები გაყიდოს და ბაზარზე მოთხოვნა იყოს. შესაბამისად ბაზარზე მოთხოვნა იქნება და როდესაც მკითხველის კითხვას უპასუხებ, ბლოკების მოპოვება დასრულდება, ანუ ეს მოხდება 2140 წელს და ღმერთო ვიცოცხლო მაქამდე. მე დავადასტურებ ტრანზაქციებს და ტრანზაქციას ვინც დაადასტურებს, რომელი მაინერიც ის მიიღებს გასამრჯელოს. ეს არის საინტერესო. ანუ შეიძლება სხვა მიმართულებით წავიდეს აბსოლუტურად ყველა. პოსი არ გახდება. პოსი არის, ხო, პოსი არის მე რასაც ვლაპარაკობ და რასაც ვლაპარაკობ ამას რომ დავადასტურებ, ეს არის უკვე proof of work-ი და ჩვენ ანუ ესეც ახლა შერასაც ამბობ, ხო მაყურებელმა რო გაიგოს, ანუ მაქამდე ჯერ დროც გვაქვს და შეიძლება რაღაცები შეიცვალოს და კონკრეტულად რაღაცა ისეთი სისტემა მოვიგონოთ, რომ საბოლოო ჯამში მართლა მაშინდელი ტელეფონების დასტურზე და რაღაცაზე და უფრო გადანაწილებული საკომისიოები შეიძლება იყოს. შეიძლება იდეაში მაგ მოწურვამ, ბლოგის შიგლოს არ მოწურვამ, სხვა კარები შეავოს საერთოდ. ცხადია, იმიტომ რომ მე არ მჯერა, რომ Bitcoin-ი შეიძლება იყოს ერთი ფული სამყაროში. მაგრამ მე მჯერა, რომ Bitcoin-ი იქნება ერთი კარგი ფული სამყაროში და ვისაც მან ექნება, ვისაც აქტივი ექნება და ნაყიდი, ის კარგად იცხოვრებს. და ანუ ეს რავი სეილორის რაღაც საინტერესო რაღაცებს ამბობს, მაგრამ რაღაცაში არ ვეთანხმები, რაღაცაში ვეთანხმები, რაღაცები არ მომწონს. ანუ უძრავ ქონებაზე უკეთესია, ოქროზე უკეთესია და ამას თავისი პლუსები აქვს. რატო? იმიტომ რომ უძრავ ქონებას აქვს რისკები, იმას გააჩნიათ სვეთა, მიწისძვრებთან მიმართებაში პრობლემატურია. უძრავი ქონების ფასი მიღებულია სამთავრობო ფულზე, ანუ ლარზე და დოლარზე და აქ რისკები, მიწა. მიწის შემთხვევაშიც თუ არ ხარ კომპეტენტური, მე შემიძლია მოკიდო უნაყოფო მიწა ძვირად და შენ ვერაფერს ვერ გააკეთებ მანდ. ოქროს შემთხვევაშიც შემიძლია მოკიდო ცუდი ოქრო ან ყალბი ოქრო. ანუ ეს პრობლემები არ აქვს Bitcoin-ს. ჩვენ გადაზიდვის შემთხვევაშიც რთულად გადავზიდავთ ამ აქტივებს, რაც გვაქვს. ამიტომ ადამიანები ფიქრობენ, რა არის ესეთი აქტივი, კი ბევრს აქვს პრობლემა. მე ჭყონიას გადაცემა აქვს, ნახე თუ ვერ ხედავ, არ მჯერაო. და მე მინდა ჭყონიას ვკითხო, რავი, კასეტებით რო დადიოდო თავის მეგობრებთან, ფილმების საყურებლად, დღეს ლინკებს არ უგზავნის თავის მეგობრებს, თუ ისევ კასეტებით დადის. რა გადაცემაში თქვა? სადაც ძველი გადაცემა. კი, მე არ მჯერაო Bitcoin-ისა, იმიტომ რომ მასო ვერ ვეხებიო. ესე მე მესმის ამ ადამიანის. მაგრამ თუნდაც აი გელაბარკალაის შემთხვევაშიც რო წაართვეს ფული, მას რო იქონოდა, ვერ წაართმევდა და ამას წინ ბიჭი მიწერს, რომ ესა
რო ვიცი რომ ბიტკოინი გაქვს, თიც მოგაჭირია და მაინც გათქმევინებ პაროლს და რა, მეორე პაროლს დავიმახსოვრებ, სადაც $100 ბიტკოინი მაქვს და გეტყვი. ანუ შენ მეტყვი რომ აი ეს გაქვს, ვერ მეტყვი ამ დამახსოვრების ბევრნაირი ფორმა არსებობს ხალხმა და მაინც და მაინც ეგეთ სულელურ ფორმებს ურაზროს მიმართავთ. ეგ თემაც არის, მოკლედ მან ბევრნაირი ტექნოლოგიები არის, ხალხი არის ვიღაცა ფერიშტრიხების უკან ინახავს და ნახატის უკან და მთელი ამბებია. მე მინდა seed phrases ბანკი შევქმნა და ბიტკოინის სტანდარტში და გამომიგზავნე ჩეკინახავს. მოკლედ აი რისკენაც მინდოდა წასვლა ნელ-ნელა შევეხეთ მაგ საკითხებს და ეგ კარგი არის და მე მგონი ბოლოსკენ წავიდეთ ჯობს და იმ ადამიანს ახლა წარმოიდგინე არის ადამიანი ვინც ჯგუფში პირველად შემოვიდა შეიძლება დღეს შემოვიდა ან საღამოს შემოვა და ამოუგდებს ამ ვიდეოს და რა იქნება ფინანსური რჩევა კი არა რა იქნება შენი რჩევა რითი დაიწყოს და წარმოიდგინე რომ ის ადამიანი სიტყვაზე შეიძლება რაღაც რესურსები ასე ვთქვათ არ კონდეს ისე მარტივად ან პირობითად ინგლისური არ იყოს მისთვის მარტივად ხელმისაწვდომი ხო შეიძლება თქვა რომ კი ახლა ChatGPT-ზე გადათარგმნის და რაღაც აი ყველაზე ელემენტარული რასაც შეიძლება შეეხოს და აი ამ მაგალითით მივიდეს რომ აი მოდი ბიტკოინსაც ხომ არ შევხედო აი რაღაცა პატარა 1-2 წუთიანი ის ვქნათ რა ქვია კი ცოტა რთული ამბავია მაგრამ აი რითი დაწყება ჯობს არა აი შენ რო რამე აი ვიღაცა შენთვის ეს რო ეთქვა შეიძლება უფრო დიდი შორტკატი ყოფილიყო შენთვის მიხდე ანუ ეს წვალება რა ეს შენი პროცესია წვალება ხო ბუნებრივია რომ ბევრი ინფორმაციის მაგრამ ვიღაცა შეუძლია რომ პირობითად უფრო მარტივად მივიდეს აქამდე და მე ის ინფორმაცია რაც თავიდან უნდა აითვისოს მე აითვისებს თუ ეს აინტერესებს რა თქმა უნდა იცოდეს რატო აინტერესებს ბიტკოინი არ არის აქტივი, რომელსაც იყიდი და გაკეთე. ჩავთვალოთ, რომ დღევანდელი რეალობა არ მოსწონს და ხვდება, რომ რაღაცა შესაქმნა. ნახე, მნიშვნელოვანი არის იმის გაგება თვითონ მას რა უნდა. იმიტომ რომ ბიტკოინი არის პოლიტიკური ინსტრუმენტი, ბიტკოინი არის ფული, ბიტკოინი არის აპლიკაცია, ბიტკოინი არის კოდი, რისი სწავლა უნდა ეს არის მნიშვნელოვანი. თუ ფულის გაგება უნდა, წავიდეს ფულის მუზეუმში და ნახოს როგორ იყო ჩვენ ქვეყანაში ფული. ანუ ფულის ისტორიის. მე დაგუგლოს რა არის ფული და აუცილებლად ინგლისის ბანკის სხვა პასუხს გაცემს, ევროპის ანუ ცენტრალური ბანკის სხვას, ყველა სხვადასხვა მოსაზრება აქვს. როდესაც ფულის ისტორიას სწავლობ, მე ხვდები ფული რა არის. მე გესმის თამაშის თეორია, მე გესმის გეოპოლიტიკა, მე აბსოლუტურად ყველაფერი. მე გესმის რა პროტესტს, რა ძალა აქვს, მე აბსოლუტურად აი ნათელია. მე ხვდები რომ ამის დედავოდი რატო დავხარჯე ამდენი დრო. მოდი მეყიდა და მე გამეგო ეს ყველაფერი. ხო და მე ტექნოლოგიური მიმართულებით მუშაობდი კომუნიკაციებში, რომ გავიგე სამსახურში მყავდა საკმაოდ ერუდიტი ტიპი, რომლის მიმართაც ნდობა მქონდა და მე რო ვკითხე რა არის და აიხსნა, აი რაღაცნაირი პასუხი გამცა რა, თან არიცოდა და თან არ ჯეროდა. იმიტომ რომ არის პრობლემა, მაგითო გითხარი. აი ის იყო მამოტივირებელი ჩემთვის, რომ უფრო ანუ იმის არა იყო, იმიტომ რომ მე ვერ დავიჯერ რომ ამან რამე როგორ შეიძლება არ იცოდეს მეთქი რა და ჩავთვალე რომ ან თავიდან მომიშორა და დავიწყე ამ ყველაფერთან შეხება. წავედი ტექნიკური მიმართულებით და მაინინგი აღმოვაჩინე. და მე 2017 წელს უყურე ალ ჯიმ ხალილის დოკუმენტურ ფილმს ფულის ენერგიის ისტორია და ინფორმაციის ისტორია. ეს ყველაფერი უნდა დალინკო ხოლმე, ხო? ეს დასვით ახლა არ გავიწყდეს. ეს რომ ამ ფილმს რო უყურე, მე მივხვდი რომ ბიტკოინი იყო ენერგია, ანუ თერმოდინამიკის, ანუ ფიზიკაში გადავედით ახლა ხო? ანუ ეს არის, ყველაფერი ეს არის და ინფორმაცია ბლოკჩეინში რაც არის დაშიფრული სახით. და მე მივხვდი რომ სატოში მაშინ გენიოსი იყო და ფორუმზე რაც კი ანუ დღესაც რაღაც განწყობაზე რო ვარ სატოშის წერილებს კითხულობ ხოლმე და ვოლიუმი თუ არ იქნება 20 წელიწადშიო სო კარგად იყავითო რა ან არ იქნება ან ძალიან დიდი იქნებაო და რამდენი წელი დარჩა 15 წელი გავით 16 წელი გავიდა შემდეგი ჰალვინგი უკვე ხო ანუ მოხდა უკვე 20 წელზე აქ ხო 20 წელზე ქონდა საუბარი ხო 2009-დან
და ბიტკოინი ხო 40 წლიანი და вообще კაცობრიობის ძებნის შედეგია და просто ტექნოლოგიურად გაგვიმართლა რა. თორე აი უტოპიური სახელმწიფოს შენებლობა რომ მიმდინარეობდა იდეა რო იყო, ჩვენ ხო ვიცით რომ ეს სოციალისტური იყო, ცხადია ვერ გაიმარჯვებდა, მაგრამ იდეა იყო თანაბარი სისტემის კრედიტის შექმნა. ანუ ეს ადამიანებიც კი ამაზე ფიქრობდნენ. ყველა მოძრაობა რაც კი სამყაროში ყოფილა, მნიშვნელოვანი და უმნიშვნელო ყველას ზურგს უმაგრებდა ის ფიქრი, რომ უკეთესი ფული შეექმნა. და ეს ვერ მოახერხა ვერავინ. სატოში ნაგამოტოს გარდა და ჩვენ დღეს ეს გვაქვს. ვიღაცა მე მაგის კოდი დააკოპირა და რაღაც სახელი რინეიმი გაუკეთა, ეს არ ცვლის სიტუაციას. დღეს ადამიანები ენდობიან ამას. აი წეღანასაც ვამბობდით, რომ Google-მა მოახდინა ოკუპაცია Excel-ის და აღარ იყენებს სხვა საშუალებებს, მაგრამ დღეს Google-ს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ მე აღმასრულებელი დირექტორი რო ვარ, შენ რო კატას ჩაწერს აძიებო სისტემაში, ჩემი აზრით კატა უნდა იყოს შავი და შენ შავი კატის შედეგი უნდა გაჩვენოს. იმიტომ რომ მე ესე მჯერა და ეს მცდარი და არასწორი შეხედულება, იმიტომ რომ მე ველოდები თეთრი კატის სურათს ან კროსფერი კატის სურათს ეს კომუნიტმა უნდა გადაწყვიტოს და კომუნიტის შეფასებით უნდა იყოს ეს ყველაფერი და დეცენტრალიზებული უნდა იყოს და მივდივართ მანდ, მაგრამ ეს არ არის მარტივად გასაკეთებელი. როგორც ტექნოლოგიური მიმართულებით, ასევე იუზერებთან მიმართებაში, იმიტომ რომ იუზერი თავად გთხოვს რა პროდუქტი უნდა შექმნა. შენ შეიძლება შექმნა რაღაც, მისი არსებობის შესახებ არ იცოდეს ადამიანმა 5 წელი და ბრახ და ბიტკოინიც ეს აპლიკაციაა. რავი, ბევრმა დღეს გაიგო. ხო, ეს ნორმალურია. მომესმა სხვა არის, მაგრამ მის მიმართ ინტერესის გამოხატვა იწყება მაშინ, როცა რაღაც გიფუჭდება. ბევრი ადამიანი ჩვენ ჯგუფში არის, რომელმაც კრედიტი გამოიტანა, ამ ფული ქონდა კრედიტის გადასაფარად, მაინერი იყიდა და ამ ადამიანებმა გაისტუმრეს ფული. ანუ ეს ეკოსისტემა იძლევა თავისუფლების და რავი, ფულის შოვნის შესაძლებლობას. მაგრამ ეს ეკოსისტემა იძლევა ასევე ქონების და მომავალი თაობებისთვის ღირებული პროდუქტის. ხო, ვინ როგორ გამოიყენებს ამის პრობლემა მე არ მაქვს. მე მინდა რომ თუ ერთი ბიტკოინი მექნება პირობითად მე ვარ სატოში ნაკამოტო ხო მქონდეს ეს არის ჩემი სუპერძალა ცხადია თუ დამჭირდება გავყიდი მას რა თქმა უნდა მაგრამ მე ვფიქრობ რომ ისე მინდა ვიცხოვრო რომ ბევრი მავნე ჩვევა რომელიც მე მაქვს დღემდე ის ჩამოვიშორო და იმის ხარჯზე ხო მავნე ჩვევა ხო ფინანსური ღირებულების მატარებელია გადმოვიტანო აქ იმიტომ რომ მე მინდა რომ ენერგია გადაანაწილოს სხვა. მე მინდა რომ შევქმნა რაღაც ისეთი პროდუქტი, რომელიც იქნება მაღალი სტანდარტის და იქნება ქართული, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ქართულებს ვაწარმოოთ მაღალი სტანდარტის პროდუქცია, იმიტომ რომ სასწაულად საინტერესო და დიდი ისტორია გვაქვს და ჩვენ უნდა ვიყოთ პირველ რიგში ბიტკოინერები, იმიტომ რომ სვანეთის კულტურა, რავი, მთელი თავისუფლების, ოქროს მოპოვების ყველაფერი მაქედან მოდის და მე ლოგიკური არის რომ მანდ ეგ ხდება. კი, ანუ ჩვენი შეფასებით შეიძლება ესე, მაგრამ ლოგიკურია რომ ეს ხდება. ჩვენ გვჭირდება მეტი გახსნილობა და მეტი აქტივობა. სხვაგვარად, რავი, გამორიცხულია რა. მოკლედ ინფორმაციების დაუფლება პრინციპში გაიქნება. თუ გაქვს და გახსოვს ხო, კაი, თუ არა და რამოდენიმე წიგნზე თქვი და რამოდენიმე ფილმზე თქვი და ესენი რომ მე კომენტარებში და ეს აპლიკაციები ყველაფერი დავწეროთ. ეს იქნება კარგი. ამას მოუყაროთ თავი. დიდი მადლობა. ყოველთვის საინტერესო არის შენთან საუბარი. და ასევე კომენტარები ბევრისთვის ძალიან რთულია ხოლმე და ბას ფორმატის მაგიტო შეიქმნა რომ აი ამ დროს ვიღაც 12 საათზე პირველი ნახევარზე დღე მოვიდეს და დაჭდეს და უყუროს რაღაც კომენტარები მე რეიწერება მაქსიმალურად შევეცდებით რომ ამ კომენტარებს უპასუხოთ და კიდევ ერთხელ დავიტოვებ იმის იმედს ახლა შემდეგ შეხვედრაზე მე იჭვება მაგრამ აი შემდეგი ჰალვინგი როცა იქნება უკვე ეს მიგრაციები რა მიგრაციებსაც ვისაუბრეთ იმედია რომ მარტივად მოხდება და იმედია რომ უფრო ბევრი ადამიანი მინიმუმ აქ იმაზეც არ არის საუბარი ახლა მე ვირას იდეს ეს არ მაინტერესებს უფრო ბევრი ადამიანს ეცოდინება ბიტკოინს და რეალურად არა დაანჩენი ახლა ეს გადაწყვეტილებას მიიღებს არ მიიღებს ეს უკვე ეს ინდივიდუალური ამბავია და ვიღაც ვერ ეტყვის შენ რომ ეს გააკეთე ის გააკეთე ხო იმედი მაქვს რომ მოკლედ უფრო ბევრი ადამიანი იქნება ასე ვთქვათ ინფორმირებული ამ სისტემის და ამ გასაღების შესახებ პრინციპში რაც
ძალიან მარტივია შეხედვით ხო ყველაფერი. იმიტომ არა რომ ჩვენი გადმოსახედიდან საუბრობთ ამას. დღეს იმიტოა მარტივი რომ კრიპტო ბაზარი არსებობს ქვეყანაში. შემოხვალდა რაღაც იკითხავ. ჩემს არაფერი არსებობდა, იყო ფორუმი და საკმაოდ საინტერესო ხალხი იყო. ის ხალხი მართლა არ ვიცი წავიდა. და ძალიან მწირი ინფორმაცია. მე აბსოლუტურად ყველაფერი მაინტერესებდა და დღესაც ანუ მე თუ რამე ვიცი, არ მგონია რომ ვიცი, იმიტომ რომ ყოველი ახალი ტიპი, ანუ ისეთ საინტერესო ისტორიებს ყვება, რომ უბრალოდ ანუ მართლა რებითოულარი რა ჩადიხარ და არ მთავრდები და მე მაგნირვანაში ვარ, ანუ აღარ მაინტერესებს ზევით რა ხდება, ანუ ისროლე ხოლმე მე რასაც აღმოაჩენ საინტერესო ადამიანების გასნობის პროცესია და ერთ ფაქტს მოვყვები კიდე 17 წელს როდესაც მაინინგი დავიწყე, პარტნიორები იყვნენ, რომელსაც ჰქონდათ კონკრეტული გამოცდილება წლების რა პროფესიონალები რა, მაშინ მათ საწარმოო ტიპები იყვნენ, ენერგია ჰქონდათ შედარებით დაბალ ფასში ვიდრე სამომხმარებლო დავიწყეთ მაინინგი. ეს ტიპი ანუ წარმოდგენა არ ქონდა ნიკა. არც ანუ არაფერი არ იცოდა გარდა ანუ პროფესიონალი იყო თავის საქმეში. ამ ტიპმა ორ თვეში აღღვაუღო სისტემას, დედას გეფიცები პირი გავაღე. ტიპმა დაიწყო ვაჭრობა, იტორო გადმოწერა აპლიკაცია და ტელეფონით ვაჭრობდა წყვილებს შეეღონდა. ეთერიუმი, ლაითკოინი და ბიტკოინი. 2 ბიტკოინით 8 ბიტკოინი იშოვა მაის-ივნისის ივლისის აგვისტოს სექტემბერ ოქტომბერ 8 თვეში. ანუ იმიტომ რომ ალგო ქონდა, იცოდა დისციპლინირებული იყო ეს ტიპი, ასევე მამის ტოლა თითქმის და ცოტა და 8 ბიტკოინი იშოვა. ცოტა არ არის. 8 ბიტკოინი 17 წელს. ბევრი ფული იყო მაშინ. ანუ ესე ხდება, ყველაფერი შესაძლებელია. უბრალოდ ამ ტიპმა ბოლო ფული ბიტკოინში დაიტოვა. ხდებოდა რაშიც იყო საქმე, ბოლომდე ვერა, მაგრამ აი გამოცდილებით კი და დღეს კარგად არის ეგ ტიპი. კაი, ეგეთი ისტორიები კაი. მოკლედ დაწერეთ კომენტარებში, შემდგომში რა თემები გაინტერესებთ, ბიტკოინთან მიმართებაშიც დასვით კითხვები და ასევე გაგცემთ პასუხს. დღის გადაცემის შეჯამება პრინციპში თავიდან ბოლომდე ვისაუბრეთ ბიტკოინზე. ვისაუბრეთ მის ირგვლივ არის თუ არა ეკოსისტემა, რა შემთხვევაში გადმოვა ხალხი, რა გამოწვევები არის, რა არსებობს რეალურად, მოკლედ. ძალიან საინტერესო გადაცემა გამოვიდა ამ კუთხით. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორი არის BitNet-ი. აქ ეკრანზეც გამოჩნდება, კომენტარებშიც, აღწერაშიც მოკლედ შეგიძლიათ მარტივად დარეგისტრირდეთ, ასევე კრიპტობაზრის YouTube გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ, თუ როგორ შეგიძლიათ მარტივად გამოიყენოთ პლატფორმა. კრიპტობაზარი პარასკევამდე გემშვიდობებად, დროებით.